სახელითა უფლისა მამისაითა და ძისაითა და წმინდისა სულისაითა. აღვიხილენ თვალით ჩემნი მთათა, ვინაი მოვიდეს შეწევნა ჩემდა. კითხულობდა ათეული საუკუნეების წინეთ დიდი წინასწარმეტყველი დავითი, მესიის მამა წოდებული. ამ სიტყვებში არის წინასწარმეტყველება მესიის მოსვლაზე. და მესი არა უბრალოდ მოვიდა დედამიწაზე, არამედ სწორედ ამ დავით წინასწარმეტყველის მოდგმაში მოვიდა. 1000 მადლობა ღმერთს, რომ გამოგვიცხადა თავისი თავი ჩვენ სარწმუნოებაში და მოგვცა საშუალება სულის ხონებისა. ჩვენ ამას დღეს ნაკლებად ვაფასებთ, წერელებს ვეკიდებით ფორმალურად და ესე შემდეგ, მაგრამ მერე მოდის სიკვდილი, გარდაუვალი და ადამიანი უკვე ვეღარაფერს ვერ ასწორებს. მადლობა ღმერთს, რომ მოგვცა ეს სარწმუნოება, შემეცნება საკუთარი არსებობისა და არა უბრალოდ საკუთარი არსებობა გამოგვიცხადა, არამედ მადლი და ძალა მოგვცა და ეს რეც შეიყვარა ეს სოფელი, როგორც ივანე ღვთისმეტყველი ამბობს უფალმა ზეციურმა მამამ, რომ ძე მხოლოდ შობილი მოსცა მას. და უფალი ამასაც არ დაჟერდა. მან ესევე გვამსახურა ჩვენი ცხოვრების საქმეში ზეციური ძალი და გვამსახურებს მი ქრისტეს მოსვლამდე, დიდებით დაბრუნებამდე განჟად ცხოველთა და მკვდართა. არამედ თუ ანგელოზები საკურსულებად არიან შექმნილი და არა მარტო წინაშე ღვთისა, არამედ შორის ღვთისა და შორის კაცისა. დააკლორაითამე ანგელოზთა პატივსო, იგივე დავით წინასწარმეტყველი კითხულობს სხვა ფსალმურში. არარაით, უფრო მეტად დაამაღლა კიდევ. არა მხოლოდ იმას გულისხმობ, რომ ხატად და მსგავსად შექმნა, არამედ თავისი ყოვლადწმინდა ხორცი და სისხლი განსტეხა და დასთხია რა გოლგოთის თხემზე, მოგვცა ჩვენ მოსატყეველად ცოდვათა და ცხოვრებად საუკუნოდ. ამასაც არ დაჟერდა უფალი, რომ გვამსახურებს ზეციურ ძალებს, არამედ დედამიწაზე აღმოაბრწყინვა წმიდანი კაცნი, მამდედანი, რომლებიც ესევე თითოეული ჩვენთაგანის ცხონების საქმეს ემსახურებიან. და ამ წმინდანთა შორის, რომელიც გამობრწყინდნენ ქვეყანას ამაზე და ერთ-ერთი უდიდესი და უპირველესი გახლავთ სწორედ წმინდა ნიკოლაოს საკვირველთმოქმედი და მსწავლშემწე, რომლის ხსენებასაც დღესასწაულობს დღესინდელ საამას დღესა ქრისტეს წმინდა ეკლესია, ანუ წმინდა სამოციქულო მართლმადიდებელი ეკლესია. და მას ადიდებენ, აქებენ და მოუხმობენ შეწევნად არათუ მხოლოდ მართლმადიდებელი, არამედ თვით წარმართლიც კი მუსლიმნი მაგალითად და ასე შემდეგ. არაერთხელ გვითქვამს წმინდა ნიკოლოსთან მიმართებაში, რომ მისი მოვლენებაც ამ წუთის სოფელში, ამ წარე წუთის სოფელში, ცხოვრებაც, მიცვალებაც და შემდგომი პერიოდი მიდღეინდელად დღემდეს და წამს ქრისტეს დიდებით დაბრუნებამდე საკვირველია მისი ცხოვრება და გამოვლინება. სულერთიანად სასწაულთ მოქმედება ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე. მოდით განვიხილოთ საყვარელო დასტურ ჩვენი სიტყვებისა. შობისთანავე მოახდინა სასწაული წმინდა ნიკოლაოსმა, დედა იმისი, რომელიც წლების განმავლობაში მძიმედ იყო დაავადებული, შობისთანავე განიკორნა ამ უმძიმესი სნეულებისაგან. და ნიშანდობლივია, რომ პირველი სასწაული დედაზე მოახდინა. თითქოს მიგვითითებს 10 მცნებიდან ამ ერთ-ერთ უმთავრეს მცნებაზე პატივი ეც დედასა შენსა და მამასა, რათა კეთილი გეყო შენ და დღეღზელი იყო ქვეყანაზე და ესე იგი ჩვენი კეთილდღეობის და მრავალჟამიერობის საწინდარი ყოფილა მშობლების პატივისცემა, ანუ სიყვარული მათ მიმართ. გარდა ყველაფრისა, ეს არის ბუნებითი ნიჭი. ჩვენ არ ვსწავლობთ მშობლების სიყვარულს. ეს დავყვება, როგორც ცნობილი გამოთქმა ამბობს, დედის მუცლიდან. ამაში ამიტომ გასაოცარი არა, გასაოცარი ის არის დღეს ამ საუკუნეში, რომ დედა და მამა აღარ უყვართ და მშობლებს აღარ აქვს ბუნებითი სიყვარული შვილების მიმართ. ყველა ესენი, ვინც აყოლილი არიან ამას სოფლის ორომტრიალს, ღრიანცელს და პირველ ყოვლისა, რა თქმა უნდა, გამდიდრების შინსა და გარყვნილებას გულისხმობ. ბუნებრივია. ხოლო წმინდა ნიკოლაოსმა
16 საუკუნის წინათ ეს სასწაული აღასრულა დედაზე. ესეც არ იყო ყველაფერი. როდესაც მესამე დღეს წაიყვანეს ტაძარში მოსანაცვლად, შეგახსენებთ, რომ ბიძაიმისი იყო ეპისკოპოსი იმ ხარისა, პატრის ეპისკოპოსი იყო, პატრის ეპისკოპოსი ემბაში დახმარების გარეშე ეს შვილი 3 დღეს იდგა 3 საათი და ამით როგორც წმინდა მამები ალბენ თითქოს მიანიშნებდა ყოვლა წმინდა სამების დიდებაზე. ამით ადიდა შობისთანავე, ესე იგი დედის შობითა და 3 საათი ფეხზე დგომით წმინდა ემბაში, საიდანაც აღმოიშვება ახალი ადამიანი მოგეხსენებათ ნათლობის, ნათლისღების გზით, აჩვენა თავისი მრწამსი. თან თქვენ იცით, რომ მათი მცნება ორად განიყოფა. პირველი 4 მცნება გამოხატავს ჩვენს დამოკიდებულებას და აყალიბებს ღვთის მიმართ, დანარჩენი 6 ადამიანებს შორის ურთიერთობას. ასევე როგორც ქრისტე იშვა თუ არა ანგელოზთა პირით გვიქადაგა დიდება იმ მაღალთა შინაღმერთსა, ქვეყანასა ზედა მშვიდობა და კაცთა შორის სათნოება შობისთანავე გამოხატა რისთვის მოვიდა დედამიწაზე, რომ ჯვარცმის გზით სიკვდილისა, ეშმაკისა და ხრწნილებისაგან გამოვესყიდეთ ადამიანები. რაოდენი სიბრძნეა, როგორი სიღრმეა, რა ტლუნი ვართ, რა ზერელენი, რა მცონარენი, რა ზარმაცნი, რომ თვით წმინდა წერილში ვერ ხედავთ ამ პლასტებს და ამ შრეებს სულიერებისა და ზეციური იდუმალებისა. რატო? მიწა შავჩერები ვართ 24 საათი, როგორც ცნობილი გამოთქმა ამბობს. რა ვჭამოთ, რა ჩავიცვათ და უფალმა მოგვიწოდა. ნუ ზრუნავთ ამაზე. ამაზე წარმართები ფიქრობენ და ზრუნავენ. არამედ თავდაპირველად ეძიებდეთ სათასაც უფეველს და ყოველივე მოგეცემათ და მოგემატებათ. ჩაწვდეთ უფლის სიტყვების ამობრალოებას და სიღრმეს. ჩვენი გადარჩენის გასახები მოვნახოთ ამით. რა მარტივია და როგორ ვართულებთ ყველაფერს. იმიტომ რომ მიმოტაცებული ვართ ნებებით. თავადი ამ სოფლის სატანა ცდილობს თავისი კანონები გაადაროს და არა ღვთიური. დღეს როგორ ამოვთხრე? დაბლოკვა რა, ცდილობს დაბლოკოს ყველანაირად ღვთიური კანონები. ის არა მარტო ისინი, რომელიც ქრისტემ და მისმა წინასწარმეტყველთა თუ წმინდანებმა გვიქადაგეს, არამედ ისეთიც, რომელიც ბუნებითად გვაქვს. თქვათ, რაც ვახსენეთ შესავალში, დედმამის სიყვარული და პატივისცემა. დღეს უკვე პარლამენტის დონეზე, ანუ საკანონმდებლო ორგანოს დონეზე აკანონებენ ამ უპატივცემულობას მშობლების და ყოველი ბუნებითი ნიჭების მიმართ. მაგალითად ქადაგებენ ვითომს და თავისუფლებას ადამიანის, რომელიც არის მონობა ბნებების და ცოდვის. სოდომ-გომორული კანონები, ესე იგი 7 წლიდან ბავშვებისთვის სქესის გადაკეთების ოპერაციები დაკანონებულია რიგ ქვეყნებში და ეს მოითხოვა ეგრეთ წოდებულმა ევროკავშირის ხელისუფლებამ ყველა დანარჩენი ქვეყნისა, ვინც კანდიდატია თუ მასში შედის. მაგალითად უნგრეთმა უარი განაცხადა, ასევე პოლონეთმა. მერმე და მერმე რა იქნება? მომავალი ბიჭო, კარგი რომ არაფერი არ იქნება, ეს შანსი დღევანდელი მოვლენების, იმიტომ დღევანდელი საფუძველია მომავალისა განხილვით და ასევე წინასწარმეტყველთა წიგნების მიხედვით. რა არის მოსალოდნელი და რომ ჩვენი უძლური ხელი თვითოურულ ადამიანი ანტიქრისტეს ამ წინსვლას დედამიწაზე ვერ გააჩერებს. ამიტომ გაჩნდა ასეთი გამოთქმა წმინდა მამაში. გადარჩით ისინი მაინც ვისაც შეგიძლიათ. ანუ ვის ყურსას და ყურთასმენას არა მარტო სასმენელს მისვლა ღვთის სიტყვა და ჭიშმარიტება ეცადეთ გადარჩეთ თქვენ მაინც. კონკრეტულ დარიგებებსაც ვაძლევ მაგალითად თანამედროვე ათონელი მოგელმონასონი ბერძენი მამა გიორგი, რომელმაც 7 უკანასკნელი ომი წინასწარ, რომელთაგან 2 უკვე ერთი იყო და მეორე მიმდინარეობს. და მე გირჩევთ რომ უფრო ინტერნეტში ძლებს ეს მასალები გამოწვევით მოისმინოთ რა მოვლენები იქნება, არამედ რომ ისტორიული და ფაქტობრივი, არამედ ზნეობრივი ხასიათისა და როგორ გადავრჩებით. მაგალითად, ეცადეთ 50-50 ადამიანი როცა დრო დადგება და გახვალთ ტყეში თუ ღრეში თუ უდაბნოში მარყვა არ წახვიდეთ. ბევრი სასტურები იქნება დაიღუპებით. აბსოლუტურად იგივეს გვირჩევს მამა გაბრიელი სიკვდილის შემდგომი გამოცხადებებით. და არა მარტო ეს მამები. და ბევრი დარიგება არის კონკრეტული ხასიათისას მოცემული. აქ ერთი რამეა საჭირო, რომ გადავრჩეთ. ამ სასტურებს რომ გადავრჩეთ. ნება, კონდეს ნება გადარჩენის, ანუ ცხონების.
და ღმერთმა მოგცარა თავისუფალინება, რა თქმა უნდა, ძალით სიკეთესაც არ ვაიძულებს. ის რეგს მორიდებით, როგორც გლახაკი, თუმცა ცადადა ქვეყნის და ანგელოზის და ადამიანის შემოქმედია მათ შორის, როგორც გლახაკი რეგს ჩვენი გულის კარზე, რადგან თავისუფალ არსებებად შექმნა, ჩვენ კი გულის კარი უნდა განვხვნათ. ეს უკვე ჩვენზეა დამოკიდებული. თუმცა ბოროტის სული ამა თუ იმ გზით თუ ამა თუ მოვლენებითა თუ პერიპეტიებით ყველანაირად ცდილობს, რომ ჩვენ ყრუ დავრჩეთ უფლის სახილზე. მოვედით ჩემ და მაშვრალი და თვითწიმენით ამე განგისვენო თქვენ. მიუბრუნდეთ წმინდა ნიკოლაოსის სასაულთნო მოქმედ ცხოვრებას, რადგან მისი ცხოვრების მოსმენა, განხილვა და გამოთქმაც კი ადამიანს აძლიერებს სარწმუნოებაში. თუ რა თქმა უნდა გულის კარს გავხსნის. თორე არიან მსმენელები და არიან თანამსმენელები უბრალოდ. არიან მკითხველები და არიან გადამკითხველები, როგორც პოეტიც ამბობს. მოკლედ დღითი დღე წარემატებოდა სულიერ ცხოვრებაში. და ესეც სასაულია. 4 შაბათ პარასკევს წუხრამდეს, ვიდრე არ უბრალოდ წუხრამდეს, საიდანაც მაშინ ათვლა იწყებოდა ახალი დღის. ვიდრე მისი მშობლები წმინდა თეოფანე და ნონა არ გამოილოცავდნენ მწუხრის ლოცვას, ძუძუს პირს არ აკარებდა. ესე იგი უბრალოდ კი არ მარხულობდა, უზმოდ მარხულობდა. სიღრმიდან იყო ასკეტი. ასეთი რამ წამიკითხავს ვთქვათ სერგი რადონეჟელის ცხოვრებაში 4 შაბათ პარასკევს მარხვას არ არღვევდა, მწუხრამდე არ იღებდა დედის სუზუს. განსაკუთრებული მადლმოსილების ნიშანი არის ეს. ეს არ არის ყველაფერი, როდესაც ცოტა მოიწიფა, რამოდენიმე წლის შეიქმნა, მშობლებმა გადაწყვიტეს შეძლებული ოჯახი იქ, რომ მისთვის მასწავლებელი მოეყვანათ სახლში, რომ ამბანი ესწავლებინა და პირველი გაკვეთილები მიეცა. მაგრამ ხან ერთზე ჩერდებოდნენ დედა და მამა, ხან მეორესე და საბოლოოდ ეს ასე ვერ მოდიოდნენ. ერთი მეორეს ამჯობინებდნენ, ანუ ცდილობდნენ შვილისთვის რაც შეიძლება უკეთესი მასწავლებელი მოეყვანათ შინ. და რა კი საბოლოოდ ერთ აზრამდე ვერ მივიდნენ. პატარა ნიკოლაოს, რომელიც ეს იყო ენის შლექვით ისწავლა, ლაპარაკი, ტიტინი, ქართულად როგორც ქვია, ტიტინი და ენის მოჩლექვით წარმოთქვა თავისი მომავალი მასწავლებლის სახელი. და არა უბრალოდ სახელი მასწავლებლის, ბერი გამოირჩია მასწავლებლად. და ამის შემდგომ ეს ბერმონაზონი ასწავლიდა და ასწავლიდა არა მარტო ამბავს, როგორც ესეთი საეროს, არამედ სულიერი ცხოვრების ამბავს, რომელსაც ის ასევე მშობლებისგანაც იღებდა. დღითი დღე წარემატებოდა სულიერებაში. ბიძაი მისი ეპისკოპოსი გახარებული იყო თავისი, ესე იგი, უახლოესი ნათესავის ამ დიდი წარმატებებით. ეხლა შევრკოლდი ვიტყვა ძმისშვილი, დიშვილი, ვინი არ არის გამოკვეთილი წმინდა ნიკოლოზის ცხოვრებაში, ამიტომ გამოთქვის ზოგადად უახლოესი ნათესავი. ამას არცებითი მნიშვნელობაც არ აქვს, დედიდან იყო ბიძა თუ მამიდან. ერთის და მეორეს ღვთისმოსავი ადამიანები იყვნენ. და ამის გამო არა ნათესაური გრძნობიდან გამომდინარე, არამედ მისი სულიერი წარმატებებიდან ჯერ ხელი დაასხა ბიძამ ეპისკოპოსმა ჯერ წიგნის მკითხველად, ხიროტესიით, ხოლო მერმე ხიროტონით ხელი დაასხა სამოდელო დიაკვნად და მერმე მღვდლად. და იმდენად დიდ სულიერებას და წმინდა წერილის ცოდნას ავლენდა, რომ დრო და დრო აძლევდა უფლებას იმისა, რომ ეხადაგა თვითამბიონიდან მისი თანდასრებით ეპისკოპოსის. მე გამომჩა მეთქვა და ბევრი არაფერია შემორჩილი და რატომ უნდა გამოვტოვოთ ეს, მადლობა ღმერთს მეხსიერება მომაგონა, რომ მთელი დღის განმავლობაში წმინდა ნიკოლოზი იყო ტაძარში და მათ შორის ტაძრის საქმეებსაც აკეთებდა, ასუფთავებდა ტაძარს, შანდლებს და ასე შემდეგ. და ღამე უმეტეს დროს ატარებდა ლოცვაში და წმინდა წიგნების კითხვაში და ძალზე ცოტა ეძი, ანუ სიყრმიდან, სიჯაბუკიდან ის ასკეტურ ბერმონოზნურ ცხოვრებას ეწეოდა ასებითად. და მერმე ესე იგი მანამდე ბიძამ აღკვეცა ბერად. ეხლა თქვენ იტყვით გაოცებული, როგორ ერთადერთი შვილი ყავდათ, სიბერწეში მიეცა, დიდხანს არ ყავდათ შვილი მის მშობლს, ნონას და თეოფანეს და ისიც ბერდიახ, ისინი აღუთქვავდნენ, რომ ღმერთს შესწირავდნენ, თუ კი ძეს ანუ ასულს მისცემდა. მისი ცხოვრება ძალიან გავს ღვთისმშობელ მარიამის ცხოვრებას და მისი მშობლების ღვთისმოსაობა ძალზე დგავს ივაკიმ და ანას მშობლებს, ესე იგი მართალთა ცხოვრებას. და რა თქმა უნდა, ამ კეთილთა ხეთა კეთილი ნაყოფი გამოიღეს იქ ღვთისმშობელი მარიამი და აქ წმინდა დიდი მღვდელმთავარი
ნიკოლაოს საკვირაოს მოქმედი. მოკლედ, გულად აკურთხა, რა კი ასაკს იყვნენ მიწეული, როცა შვილი ეყოლა წამოიზარდა, გავიდა წლები, მიიცვალნენ მუფლისა მიმართ. ყველაზე კარგი გასავალია მათგან დატოვებულმა სიმდიდრემ წმინდა ნიკოლაოზის ხელში ნახა. კერძოდ, როგორც ოქროპირის ამბობს, ყველაზე კარგი გასავალი დიდრის ხელიდან ეს არის გლახაკების ხელში გადანაცვლება ამ სიმდიდრისა. აი ესეთი უჩვეულო რამაც მოხდა ერთხელ როდესაც შუაღამიანის ლოცვაზე მოდრეკით იდგა წმინდა ნიკოლაოსი და უფალს ევედრებოდა, მოულოდნელად გამოცხადებით ემცნო მას, რომ იმ ქალაქში არის ერთი კაცი, რომელიც უწინ იყო მდიდარი, შემდეგ გაკოტრდა ხატზე გაგვშვილო ხელი ჩამოდებული. ჩემოდანი კი არ არის ეგ. წმინდა ხატია, შენი განმანათლებლის წმინდა ნინოსი. არ შეიძლება ეკლესიასთან შეჩვევა და გაუბრალოება. ხედავთ ფრესკები ადამიანის სიმაღლეზე, თუმცა მეორედ მოვხატეთ, გაცრეცილია. აღარაფერი ეთყობა. თქვენი დაუდევრობი. დავიყალე მამაო, 8 წელი რაღაცა შვილო. ბოლოს და ბოლოს აგერ ჩამოჭექი მანდ. კეთილინებე და მოისვენე, თუ მაინც და მაინც ასე გიჭირს. ძალიან ცუდია ღვთისმსახურთან და ღვთიურ საგნებთან გაშინაურება. მადლის შეგრძნება და მიღებაც კი მერმე და მერმე აღარ გექნება ყველა საშუალებიდან. ხატი სადმი ლოცვა ასავლის ფათშიმონ ღვთის ახალი ღვთის მეტყველი მიიწევა მასეთ გამოხატულის მიმართ. აი ახლა ჩვენ ვიზეიმეთ არც უდიდი ხნის წინ 100,000 მოწამე. რისთვისაც ამის ბოლოს და ბოლოს. მაცხოვრის ღვთისმშობლის ხატები გამოიტანეს სიონიდან შეურაცხყოფილი მოქმედებით, დაადეს მეტეხის ხიზე და უბრძანეს იქ მორეკილ 100,000-ზე მეტ ქრისტიანს, რომ მათ შორის ბავშვებს, მოხუცებს და სხვა, მხოლოდ ერთხელ დაენერწყვებინათ და დაედგათ ფეხი და სიცოცხლე შეინარჩუნებენ. წარმოიდგინეთ, ეს როგორი რწმენა ჰქონდა ჩვენს დიდ წინაპრებს. კაი, პირველი 2, 3 თუ 10 ფიქრობდა, რომ შესაძლოა ეს მუქარა არ აესრულებინათ, მაგრამ როცა უყურეს, რომ ამდენი ადამიანი ეწამა და მაინც არ შეურაცხეს ხატები, როგორი რწმენა ქონია და ღვთისმოწამე, მათ შორის კიდევ ერთხელ ბავშვებიც იყვნენ, ქალების, მოხუცების და მხედრების და ყველა. და თავები მოკვეთეს, წყარში გადაყარეს. რამდენიმე დღე მეტეხის ციხიდან ტყვარი მოდიოდა წითელი, ვიდრე არ დაიწრიდა სისხლისგან მათი უთავო გვამები. მაგერ ახაც ტაძარშიც არის გამოხატული ეს მოწამეობა. ჩვენ რა ისეთი რა გაგვიჭირდა, რომ ჩამოგვიდია ხატზე ხელი დასასვენებლად. ეს უბრალოდ მისი გაკიცხვა კი არ მინდა დატუქვა ოდენ ყველა დანარჩენის. ბევრი იქცევა ასე ტაძარში. ბოლოს და ბოლოს კაი, გამაძლიერებელია ჩართული, გარეთ გადეშვილო და ჩამოჭიქი ცოტა ხნით. მაგრამ მე ვიცი ადამიანები ფეხის ოპერაცია აქვს გაკეთებული, ხელოვნური სარცარი აქვს და მთელი წირვა დგანან, ხელშეუშველებლად. აი ეს არის 8 წელი. ერთ-ერთი მაგალითი უბრალოდ. სიტყვა გაგვიგრძელდა, არ ვიშლის შენიშვნების მოცემას. მადლებს საბაბს საყვარელო. და თქვენი ეს საბაბი გადაიქცევა სწავლებად, სხვებისთვისაც, არა მარტო თქვენთვის. ერთბაშად მომაგონდა წმინდა გიორგი კარცლიდისი, საქართველოში ცხოვრობდა, დაიბადა, გაიზარდა და როცა კრძალავდნენ ამ წმინდანმა დაიტოვა ამდენად, რომ საქართველოს წამოღებული სამღვდელო შესამოსელი შეემოსათ, ვიდრე ლუსხუმაში ჩაასვენებდნენ და სახარება ქართულ ენაზე ჩაეტანებინათ, ისე უყვარდა საქართველოს ქართული ენას და ქართველობას და ჩვენ ასეთი უყვარს არც მეორე და არც მესამე დღეს. გულახდილად რომ თქვა. მეორე მხრივ ბოზღუნებენ. ვაი, ამდენი მუსლიმი შემოდის. თქვენ როგორ გონიათ ღვთის დაშვების და ნების გარეშე რამე იქნება? თქვენ გარბი ხართ. აგმის დარჩენილი ნაწილი გადაგვარებული ხართ უკვე. ვერც ვიტყვი ოქროპირთან ერთად თქვენ ადამიანები ხართ. ისეთ სოდომურ ცოდვებში ხართ ჩაძირული და პროპაგანდირებას ეწევით ამის საჯაროდ. ეს გინდათ. ევროპა პირველ ყოვლისა ამიტომ გინდათ და ნებიერი ცხოვრება მატერიალური. ესე იგი კარგი მოწაფეები გამოზარდეს კომუნისტებმა, მაგრამ იმათზე უარესებს ებარებით ეხლა თქვენ უღმერთო ევროპელებს. თქვენ რომ იცოდეთ, ამას ქვია ვაის გავეყარე, უი შევიყარე. საითაც გავიქეცი, იქი წავიქეცი, მაგრამ თქვენ ხო ამდენს არ აზროვნებთ. ვინც ფოჩიან კამფეტებს დაგირიგებთ,
აი ის არის თქვენი პატრონი, ბოსი არა, დღეს მოდაშია. სირცხვილი თქვენ ასეთ ქართველებს, თუ ხართ ქართველები საერთოდ. და თუ ასე გავაგრძელებთ, ჩვენი ხსენება არ იქნება საქართველოში. კარგად იცოდეთ, არც ქართული ენისა, არც ქართველობისა. და სამშობლო თავისთავად ჩვენი აღარ იქნება. ეხლა უკვე ხედავთ რა ხდება. აგერ მეიდანზე აქ. როგორი კიჟინა ქონდათ ნაძვის ხესთან. ეს მხოლოდ ჟურნალია იმისა, რაც არის მოსალოდნელი. ეს პოლიტიკაც დასავლეთიდან გლობალური ხელისუფლების არის სრულიად შეგნებული. დაუკვირდით, რომ სწორედ აფრო-აზიულ ველურ მოსახლეობას შეხრიან სხვადასხვა ქვეყნებში, მათ შორის ევროპაში. ისე როგორც საქართველოში და არა მარტო ამ ქვეყნებში. როდესაც დაშირდებათ ამ ფანატიკოსებს, ამ ველურებს, ამ სასტიკ ადამიანებს, მაშინ აამოქმედებენ თქვენს წინაშე. ერთ-ერთი გამოკითხვებია კორპუსში. აშენდა ახალი კორპუსი 30 მარტო არაბული ოჯახია და რაღაც ინტერვიუს იღებს და დაემუქრება. აქ მე მარტო კი არა, აქ 30 ვარ და გააგდეს იქიდან. ეს კორპუსიდან გაგაგდებენ. ხოლ საქართველოსთან რა გინდა თქვენ გაგდება ასეთებს. თვითონ თავად მირბიხართ ევროპაში და ამერიკაში. მაგრამ ნახეთ იქ რა ხდება ახლა, იქიდან ტრამპი ხარის უკან ხალხს. სად იქნებით საბოლოოდ? ღამურები ვის დაშირდებით სამშობლოში? ერთის არ იყო სასულიერო პირია დღეს. შულო რატო ჩვენი ბრეული იყო, ტოლვილი იყო თავის, რატო არ ჩამოდიხარ მეთქი საქართველოში ასეთი გაჭირვება რა გვერდში უნდა დაუდგე. რა თმინდა ორი ბინა უკვე ვიყიდეო მე აქედან დახმარებებით იქაური არ დაგა ანუ მათხოვრობით სხვანაირად რო გითხრათ ხო და როცა ყველაფერი დაალაგდება თან დაამატა თუ დაალაგდება მაშინ ჩამოვალ უკვე ამეშალა ნერვები შაინაირი უვარგისი ქართველები რაში გვჭირდება საქართველოში ეს იცი რა საკეთებ მეთქი დედა რო ავად გაგეხდეს ახვიდე უცხოეთში და მეზობლებს ჩააბარო მეთქი ისიც არის ჩააბარე თუ არა რა ჰარი ჰარალოთ და როცა კარგად გახდება აი მაშინ ჩამოვალ დედასთან. დედას ასეთი შვილები არ ჭირდება. ეს თქვენ გჭირდებათ საქართველოს რომ ამენაირად თქვენში ქართველობა, ანუ ქრისტიანობა და ადამიანობა გადაარჩინოთ. მაგრამ მაგასაც ვერ ხვდები და დღეს ეს თქვენ არ გჭირდებათ ნამდვილად. თქვენი мама არის მამონა, ფულის ღმერთი, კერპი, ვერცხლის მოყვარეობის. არც მეტი, არც ნაკლები. თავი ვანებოთ ამათაც. ღმერთმა ყველა სინანული მოგცეს. ამათ დაფიქრება. ერთხელაც ესე იგი მოქალაქემა ამაზე შეწყვიტეთ სიტყვა, რომელიც გაკოტრდა, ისე გაუჭირდათ ლუკმაპური ენატრებოდა და სასუწარკვეთილებაში გადაწყვიტა, ანუ სადამდე იყო მისული წარმოიდგინეთ, თქვენ ხომ მშობლები ხართ, უმეტესობა აქ ვინც გახართ, რომ სამი ქალიშვილი, ულამაზესი ქალიშვილები ყავდა, სამეძავო სახლში მიებარებინა, რომ ისინი იქ გადარჩენილიყო და იქიდან რაღაც ლუკმაპური მოეწოდებინათ მამისთვის. წმინდა ნიკოლაოს რომ გამოცხადებით ემსწროს გაოგნდა. იმავე ღამეს, იმავე წუთში ღმერთშენდობას თხოვა წამოდგა და გაიქცა. და მორიგეობით თითო ქისა ოქრო გადაუყარა და ასე გაათხოვა ქალიშვილები და გადარჩა. გადარჩენი ქალიშვილებიც გახსნას და მამა წარწმედას. ასეთი მაგალითები არაერთი და ორია მის შემორჩენილ ცხოვრებაში წმინდა ნიკოლაოსისა. ამის შემდგომ ბიძამ გადაწყვიტა წმინდა მიწაზე წასულიყო ნიკოლაოსი დატოვა თავის ნაცვლად ეპარქიაში, არა უბრალოდ ტაძარში, ეპარქიაში გამგებლად, ღვთის სიტყვის საქადაგებლად, გარდა მაგისა, გარკვეული დროის შემდეგ უკან მოbrunდა, როცა მოbrunდა, ამჯერად წმინდა ნიკოლაოს მას თხოვა, რომ იგი გაეშვა წმინდა მიწაზე პილიგრიმობისთვის, მოსალოცად. ბიძამ უარი არ უთხრა, დალოცა და გაუშვა. გზაშივე მოახდინა სასაული. ეხლა ძნელი არ არის წარმოიდგინოთ რა ხდებოდა გარყვნილი მეზღვაურები გზავრების ნაწილი აყოლილი ამ ფსავატობას და გარყვნილებას ღრეობა სმა და სხვა და აი მოულოდნელად ქარიშხალი ატყდა მეზღვაურები სასწრაფოდ ავიდნენ მასი ლანძებიანი გემები იყო რომ აფრისთვის მიეხედათ გემის ერთ-ერთი მეზღვაური დიდი ქარიშხალის გამო ჩამოვარდა და სასიგნო დაიმსხვრა და გარდაიცვალა. მისმა მეგობრებმა ძალზედ განიცადეს. მაგრამ ხედავდნენ რა წმინდა ნიკოლაოს როლის ყველასაგან განგრძალულად იყო გემბაზე, არ ერეოდა ამ საერთო ღრიან წელში და ხედავდნენ რომ ბერი იყო და სხვა მლოცველი მივიდნენ და მორიდების ხოვდნენ რომ ელოცა მათი მეგობრისთვის. წმინდა ნიკოლაოსმა მუხლი მოიყარა
გვამის წინაშე, ლოცვა ხო ღვთის წინაშე, ჯვარი დასახა და აღადგინა მტრედით. ნუ ახლა წარმოვიდგინეთ რა დაემართებოდათ არა თუ მხოლოდ მეზღვაურებს, არამედ ყველას ვინც გემბანზე იყო. აქებდნენ, ადიდებდნენ ღმერთს და მის რჩეულს ნიკოლაოს საკვირველთ მოქმედს. წმინდა ნიკოლაოსმა ამის შემდეგ დარიგება მისა უწინასწარმეტყველა აწყვოზეც და წარსულზეც როგორ გარყვნილ ცხოვრებას და მემთვრალე ცხოვრებას ეწეოდნენ მისა დარიგება და აი გემიც დადგა და რა იხილეს მე ეს მეორე სასაული როგორ ამოვიდა ეშმაკი აღელვებული ზღვიდან ხომალდის გემბანზე და ლამობდა ყველა წარწმედას. წმინდა ნიკოლაოზის ლოცვა არაძლებდა მას ამის საშუალებას და საბოლოოდ წმინდა ნიკოლაოზის ლოცვებით გატყორცნილი იქნა გემიდან. გემი გადარჩა და მიადგა წმინდა მიწას ის ნაპირებს. აქაც არაერთი სასაული აღესრულა წმინდა ნიკოლაოზის მიერ. თითქოს ის კი არ აღასრულებდა, ანგელოზები აღასრულებდნენ მას. მაგალითად, ეს სასაული მოხდა სიონის მთაზე, როცა ტაძარში მივიდა ხამით მოსალოცა და აღმოჩნდა რომ დაკეტილი იყო, მაგრამ წმინდა ნიკოლაოზი რომ მიაახლა დაკეტილ კარებს კლიტეთი თავისით განიხვა, თავისით არაფერი არ ხდება. ღვთის კურთხევით და ანგელოზთა მიერ განიხვა კლიტე, კარები და დაუბრკოლებლად შევიდა. პირველყოლისა მან მოილოცა გოლგოთის თხემი, საჩვენი გამოსყიდვის საიდუმლოება აღესრულა და მრავალი სხვა წმინდა ადგილი და ისე შეიტყო წმინდა ნიკოლოზის გულმა წმინდა მიწის ეს უჩვეულო და უხვი მადლი რომ გადაწყვიტა. იქ დარჩენილი იყო და მართლაც ერთ-ერთ საძმოში სიონად წოდებულისა დარჩა, მაგრამ ღმერთმა ეს არინება. ერთხელაც შუაღამისას ლოცვის დროს მას ჰქონდა გამოცხადება. კერძოდ ეჩვენა მარჯვენით მაცხოვარი სახარებით ხელში, მარცხენით ღვთისმშობელი მარიამი ომოფორი, სამღვდელმთავრო ომოფორი, ჯერ მღვდელი იყო ის. ეს იყო წინასწარმეტყველება, კერძოდ იმაზეთ, რომ მომავალში მღვდელმთავარი შეიქმნებოდა და ღვთის სიტყვის უბადლო მქადაგებელი იქნებოდა. და მოესმა გლოსოლანი წესიდან ხმა. ნიკოლაოს, ეგ არ არის ის მდელო, სადაც მე ჩემს ჯეჯილს ველოდები, ანუ მოსავალს, აი მოქცევას ადამიანების. დაატოვე წმინდა მიწა და დაბრუნდი შენ სამშობლოში. სრული მორჩილებით, თუმცა მთელი არსებით უნდა დარჩენა, სრული მორჩილებით დაუხარა თავი ქრისტე მაცხოვარს და დაბრუნდა უკან, მაგრამ თავის ქალაქში, ათარში აღარ მიბრუნებულა, არამედ ერთხანს შეჩერდა მიტროპოლიის ქალაქში, მირონლუკიაში. იმ ხანად და ეს მოხდა დამთხვევით და საღვთო განგებულებით, ეპისკოპოსი გარდაიცვალა, რომელიც მთელი მიტროპოლიის მოლქის მართველი იყო საეკლესიო და ეპისკოპოსები იყვნენ შეხრილი სხვადასხვა ეპარქიებიდან, ქალაქებიდან და ჭობდნენ ვინ აერჩიათ, იმიტომ რომ წესი არის დიდი შულის კანონშიც არის ეს დაფიქსირებული, 40 დღე დაქვრივებული იქნება საკუთარი ამასობაში უნდა ამოირჩიონ, მოამზადონ და ხელი დაასხან. მაგრამ ვერავის ვერ შეთანხმდნენ. აქაც ასევე მოხდა, რომ ერთს ეთანხმდებოდნენ, მეორეს არ უნდოდა, ამ ჯგუფს უნდოდა, იმ ჯგუფს არ უნდოდა და ასე და ამგვარად საბოლოო აზრამდე ვერანაირად ვერ მივიდნენ. მაშინ ერთ-ერთ ეპისკოპოსს მოხუცებულ პატიოსან განგრძალულ ეპისკოპოსს სიზმრებული ჩვენებით ემცნო ღვთისაგან, რომ დღეს დილით პირველი ვინც მოვა ტაძარში, ის არის თქვენი მთავარ ეპისკოპოსი და მას დაასხით ხელი. წმინდა ნიკოლაოს სიღრმიდან ჰქონდა ჩვეულება, რომ ტაძარში მიდიოდა პირველი და ბრუნდებოდა ტაძრიდან უკანა ბოლო. ამჯერადაც რა თქმა უნდა არ უღალატა ტრადიციას და ყველაზე უადრესად როცა ჯერ კიდევ ღამე იყო, მიადგა ტაძარს. ეს ეპისკოპოსი იყო კარებთან დადარაჯებული. ვინ მოვიდოდა პირველი და აი მოვიდა სრულიად უცნობი ადამიანი მისთვის. ხელი მოკიდა, შემოიყვანა ტაძარში და დაეკითხა, ვინ ახარ შვილო? შენი მონის სახელი ნიკოლოზია უპასუხა მორიდებით ეპისკოპოსს კეთილმოგრძალებით. და რა კი გაიგო სახელით სემცრომას, ნიკოლაოსი რას ნიშნავს ქართულად? ბოროტებაზე, ადამიანურ ბოროტებაზე გამარჯვებულს. მართლაც ასეთი იყო მთელი თავისი ცხოვრებისა, შემდგომად სიკვდილისა, მიცვალებისა წმინდა ნიკოლაოსი. სახელით სემცნო, პირველ მომავალიც იყო შემომავალი ტაძარში, სასწრაფოდ დარეკას არის შეკრიბა ეპისკოპოსები, ზარების ხმაზე უამრავი ადამიანი გარშემოდან მოვიდა, ის რომ ტაძარიც ვეღარ იტევდა, ეზო გადაიფსო
და განუცხადა, რომ აი ეს არის ღვთისაგან ამორჩეული თქვენი ეპისკოპოსი, ნიკოლაოსი. ნიკოლაოსმა სადა შეწინააღმდეგება არ ეძებდა პატივსა და პატივს, მაგრამ რა კი მაშინ ეპისკოპოსმა უთხრა, რომ ასეთი იყო ღვთისნება. ვერ გაბედა, წინააღმდეგობდა მეტადრე მას, რა თქმა უნდა, ახსოვდა გამოცხადება ღვთისმშობელი მარიამი. ანუ ის არის ღვთისმშობელ მარიამის და თავად უფლის რჩეული. მოკლედ რო გითხრათ და გასაგებად. ამიტომ ვერც ღვთისმშობელ მარიამისა და ვერც მისგან ხორჩეცმულის ნებას ვერ შეეწინააღმდეგებოდა და დააყაბულდა ეპისკოპოსთან კრებას და დადგინებული იქნა და ესე იგი როგორც სიტყვიან ააყვავა ის ეპარქია. ჯერ კიდევ წარმართობა იყო საკმაოდ ძლიერი, ბობონებს, კერპებს ამსრობდა, ტანძებს არ მართავდა. ღვთის სიტყვას მთელი დღის განმავლობაში აქ თუ იქ მიმოაბნევდა თუ წირვალოცვის შამს და ასე შემდეგ, ასე და ამგვარად, ესე იგი ააყვავა მართლმადიდებლობა იმ მხარეში. გაიმართა, ესე იგი 325 წელს ნიკეის პირველი მსოფლიო საეკლესიო კრება. მიწვეული იქნა წმინდა ნიკოლაოს საკვირველთმოქმედიც, რომელიც ესე იგი თქვენიცით თავი რითი დაამახსოვრა კრებას, როდესაც არიოზი თავის მყრალ მოძღვრებას ანთხევდა კრებაზე და ვერ გააჩერა ვერც სპირიტონ ტრიმიტუნტელის სასაულმა, ერთი რომ სამად აქცია აგური ალბათ გახსოვთ. ვერც ათანასე დიდის შეგონება, რომელიც დიაკონად იყო ჯერ კიდევ კურთხეული მაშინ და ეპისკოპოსის მიერ იყო მოვლინებული, ანუ ძალა ჰქონდა ხელმწიფება კრებაზე ეპისკოპოსის ალექსანდრიის ვერავინ ამ წმინდა მამათაგან ვერანაირმა მშელობამ გონს ვერ მოიყვანა არიოზი და ბოლოს წმინდა ნიკოლაოსმა ვეღარ დაითმინა ღვთისა და ღვთისმშობლის გმობელობა, სილა გააწნა ამ უკეთურ სახეში და ყურით გაიყვანა კრებიდან. ველთავრისათვის შეუფერებელი საქციელის გამო ნიკოლაოს ომოფორი მოხადეს, ანუ შეუჩერეს ველთავრობა და ეხლა მოგონდა აქ ერთ-ერთი სასულიერო პირი, რომელიც თავისი უჩვეულობით გამოირჩევა, ემან დარისარგებლოს, თუ აი ხო ხედავთო, წმინდა ნიკოლოზის დააყენეს ველთავრობიდან და მე არქიმანდრიტობიდანო. ვინ რისთვის დააყენეს? შენ დაგაყენეს შემოკეთილო და თავად მეც მოუწოდე, რომ ჯერ კიდევ ქრისტეს მიერ ძმას შეინანე მეთქი და დაფიქრდი რას აკეთებ. იმის გამო რომ კრეხელობდი, ამახინჯებდი ქრისტეს სახარებას, საზოგადოებრივ ეკლესიის სწავლებას, შეურაცხყოფდი სამღვდელო იერარქიას, მაღალსაც და დაბალსაც და ასე შემდეგ და თავად ამბობ, რომ 30 წელია, არ გილოცია. ეხლა დაგაყენეს და მარტივად რომ აგვიხსენი, ესე იგი ეს ნიშნავს, რომ ვეღარ მოუნათლავ საქმე, ისედაც მეზარებოდაო. ეხლა კიდე თავი გაიმართლა, რომ ბერი ვარო და ბერსაც უნდა. რა ბერის საქმე არის? აბა მითხარით რუსტაველზე გამოსვლა და ესე იგი მიტინგების გამართვა, როცა პავლე მოციქული ამბობს, არ არის ხელისუფლება არა ღვთისაგან, დაემორჩილენით ხელისუფალთ. ესე იგი ვის უსმინოთ? პავლე მოციქულს უსმინოთ თუ ამ ერეტიკოს, წვალებელ მოდელყოფილს? და გარდა მაგისა, კაცო, თავად დაწერა ბიკვირს და ამ ბიკვირს სულიერად ხომ არ არის დაავადებული მეტი. დედა ჩემიო, მე გავზარდე მოვამზადე მონაზნობისთვის. და იქვე ამბობს, გვარით ყვარაცხელიაო და არც ერთ მატჩს არ ტოვებს, ხვიჩა ყვარაცხელია, ხვიჩა ქვია რა, ხვიჩა ყვარაცხელიას მატჩს ყველას უყურებსო. წარმოიდგინეთ მონაზონი 84 თუ 6 წლის უსტენს და გულშემატკივრობს ფეხბურთს. თავისით ან ბრიყვიაო, ფიქრობ, ან სულიერად არის დაავადებული. ან განზრახ აკეთებს, რომ შეურაცხყოს ეკლესია. ეს ირონიული დამოკიდებულება, ჰუმორული გაუჩინოს ეკლესიისა და მისი სწავლების მიმართ. ღმერთმა შეიწყალოს. ჯერ კიდევ შეიძლება გადარჩენა. ვიდრე ცოცხლებში გტოვებს უფალი, ეს იმას ნიშნავს, რომ სინანულის საშუალებასთან მადლსაც გვიტოვებს ჯერეც. მაგრამ ადამიანზე დამოკიდებული არა მარტო ცხონება ღმერთთან ერთად, არამედ წარწმენაც. ერთხელ და ბერჯელ მივედი და არაინება ჩემი მიღებაო ფსალმუსში წინასწარმეტყველებს, ესე იგი უფალი ვიეთამი ადამიანზე, ზოგიერთ ადამიანზე. ნუ კაი ამას თავივანებ. შეუფერებელი საქციელისთვის ერთგვარად ომოფორი მოხადეს და დღევანდელი კონსტანტინოპოლის, ესე იგი ერთ-ერთ უпроსორად ამ ქალაქის ერთ-ერთ კოშკში, გოდოლში გამოკეტეს ერთი ღამე. იმ ღამით ყველაზე უფრო განგრძალულ ეპისკოპოს ამ კრებისა და ხანდასმულს ასევე გამოეცხადა მისი უშუალო მფარველი, უფალი ჩვენი იესო ქრისტე და უთხრა, რომ
ეს მე ვერ დავითმინე და არ ვისურვე ჩემი ყოვლადწმინდა დედის შეურაცხყოფა და გმობაო არიოზისგან და ეს მე აღზარი ნიკოლაოსი რომ გაეძევებინა კრებიდან კრებაზე განაცხადა შენდობას თხოვეს წმინდა ნიკოლოს აღუდგინეს მღვდელმთავრობა რა თქმა უნდა და დააბრუნეს კრებაზე ალბათ ბევრი იკითხავს გულში რა ეწია საბოლოოდ არიოს ამ ღვთისა და ღვთისმშობლის მგმობელს საბოლოოდ კრებისა და კონსტანტინე დიდის განჩინებით რომელიც ესწრებოდა ამ კრების ხდომებს ახარეს მას სამღვდელო პატივი და გადასახლებულ იქნა ექსორიობით შორეულ ადგილას გზაში მუცელი ასტკივდა და ითხოვა ფეხსალადში საპირფარეშოში შესვლა ну რა თქმა უნდა ამაზე უარს ვერავინ ეთყოდა შევიდა მაგრამ ძალზე დიდხანს გაჩერდა და რა კი აღარ გამოდიოდა ჯერ ორიდებით რეკეს კარზე და შემდეგ შეამტრიეს კარი და ნახეს რომ ენით იყო ჩამხობილი აპატიეთ განავალში ექსკრემენტებში რაც ქონდა ენაზე აი სწორედ იქ დაამთავრა არსებობა და ეს ბევრი ერეტიკოს და განხეთქილების მოქმედს უნდა ახსოვდეს ეხლა გაგულისებით იკითხავენ მეც მიგულისხმე ეს არქიმანდრიტი ყოფილი დიახ შენს გიგულისხმე და ნებისმიერი ვიც რქენს ეკლესიას და ებრძვის ქრისტეს სწავლებას თუ ერესით წვალებლობით თუ განხეთქილებით ერთი სიტყვით ასე დაასრულა საბრალო ადამიანმა თავისი უბადრუკი არსებობა და ეკლესიის ისტორიამ ეს იმად შემოგვინარჩუნა რომ ჩვენს გვახსოვდეს და გავფრთხილდეთ დღეს განსაკუთრებით თავისუფალი აზროვნება ფრთებგაშლილია ვისაც რა უნდა იმას გადაგებს მათ შორის მაცხოვრისა თუ მოციქულის სახელით წმინდა ნიკოლაოსმა არაერთი სასაული აღასრულა აი ორიოდეს მოიგონებ და შემდეგ დასასრულ თანამედროვე სასწაულებს იმ ქალაქში ქალაქის თავი იყო დღეს მერი რომ ქვია რომელსაც მამონასადმი მიტრიკილება ჰქონდა და გადაწყვიტა ერთ-ერთი მოქალაქე მხოლოდ იმიტომ დაეღუპა რომ დაპატრონებოდა მის სიმდიდრეს ბრძანებაც გასცა აგერ განამზადეს მახვილით შემართეს ამასობაში წმინდა ნიკოლოზ ლოცვის დროს გამოცხადება მის საქმერთმა რომ სრულიად უდანაშაულო ადამიანს ჭიდნენ სიკვდილით სასრაფოდ გაიქცა კი არ წავი როგორია მღვდელმთავარი მირბის ცოტა უჩეულოა რა მაგრამ ადამიანის სიცოცხლე ძვირფასია ძალზე და აი სწორედ მაშინ მიასრო როცა ჯალათმა ქალაქის თავის ბრძანებით მახვილი შემართა და თავი უნდა მოეჭრა ხელი შეუჩერა და მახვილი გადააგდებინა და დაუფარავად ამხილა ესე იგი ანგარებაში და უსამართლობაში ქალაქის თავი ჩავარდა სინანულში დაემხო მუხლებზე მოეხვიდა წმინდა ნიკოლაოს და პატიებას თხოვა ასე და ამგვარად გადარჩა ეს მოქალაქე ამ დაჟას ესწრებოდა სამი მხედართმთავარი რომელიც კონსტანტინე დიდმა ჩვენგან ხსენებულმა პაფლაგონიაში გაგზავნა მცირე აზიაში რათა იქ ადგილობრივი ამბოხი ჩაექრო გზად გაიარეს ხოლო შეთქვევით თითქოს ამ ქალაქის და ესე აქტოვანდრე წმინდა ნიკოლოზის პიროვნებით და მისი სამართლიანობით და ესე იგი რა იცოდნენ საბრალოებმა რომ მალე მათ დაშერდებოდა ქომაგად წმინდა ნიკოლაოს საგვირეულოს მომხრეში ჩავიდნენ პაფლაგონიაში ჩააგრეს ამბოხება წარმატებით დაბრუნდნენ მაგრამ მადლობის ნაცვლად მეფემ გადაუწყვიტა თავი მოეკვეთა დიახ პირველმა ქრისტიანმა მეფემ კონსტანტინე დიდმა ახლობლებმა ესე სამეფო კარისკაცებმა შეცდომაში შეიყვანეს სილი დასამეს შურის გამო რომ წარმატება ჰქონდათ ამ ხედავთ და დაჯილდოება და აღორძინება ელოდათ და ცილი დასამეს მეფესთან მეფე იმდენად განრისხდა რომ არც კი დაიბარა განსაშელად თავისი ერგული მხედართმთავრები აი აქაც მართლება სიბრძნე რისყვამან კაცისამან არ აქმნის სამართალი მაგრამ როდესაც ციხეში ჩაყარა ისინი და 2-3 დღის მერე სიკვდილით უნდა დაესაჯათ მოაგონდათ ამ საბრალოებებს ტიროდნენ რა თავიანთ ოჯახებზე და სიცოცხლეზე რომ ნიკოლაოს საგვირეულთმოქმედი არსებობს და აი როგორი მაგალითი ნახეს მასში სამართლიანობის
და ხელისუფლების ღილების ამ გზით უსამართლობის და წმინდა ნიკოლაოს სამივე დაუწყო ცრემლიანი თვალებით ვედრება. ახლა წარმოიდგინეთ, ხედავ თავრები ნახოვანი, მამაცი, ვაშკაცი, მაგრამ სიკვდილის შიში როგორ აკნინებს ადამიანს. დაემხნენ მუხლებზე და ატირებულებმა შენდობას სთხოვეს ღმერთს და წმინდა ნიკოლაოს შუამდგომლობა. წმინდა ნიკოლაოსი იმ ღამით კონსტანტინე დიდს გამოეცხადა მრისხანეთ შერისხა და ubრძანა რომ ეს იმის ნაცვლად რომ დაეჭილდოებინა შიდა სრულიად უსამართლოდ და ubრძანა გამოეძიებინა საქმე. ესე იგი როდესაც გაიღვიძა კონსტანტინე დიდმა იხმო ქალაქის ეპისკოპოსები რამოდენიმე და დაეკითხა აი ასეთი მღვდელმთავარი თუ იცითო და გარეგნობა აღუწერა. ეს ამ ეპისკოპოსებიდან ზოგიერთი ნიკეის კრებაზე იყვნენ ამყოფი, ზოგი ქალაქ მიროლოგიაში. ასე და ამგვარად შეიცნეს წმინდა ნიკოლაოს და უთხრეს კი ასეთი ეპისკოპოსი არის, ასეთია სწორედ სამართლიანია, პირდაპირია და მკაცრია, ესე იგი როგორც მამა გაბრიელი ამბობდა, მართალი კაცი პირდაღებული ლომიაო ღვთის წინაშე. აი ასეთი იყო წმინდა ნიკოლაოსიც. და ამის გამო გაანთავისუფლა, გამოიწია ცილისამრავლით დასაჯა სიკვდილით კონსტანტინე დიდმა და წმინდა ნიკოლაოს ძვირფასად მოუჭვილი სახარება, წმინდა ტრაპეზის სახარება გაუგზავნა, ესე იგი შენდობა რომ მიეცა მისთვის. აი ნახეთ, იქ განრისხდა, გონება დაუბნელდა. აქ ნახეთ, მეფეა, პირველი კაცი იმპერიის და როგორ უდრეკს თავს ერთ-ერთ რიგით მღვდელმთავარს. აი ეს არის სწორედ სარწმუნოება და მისი გამოვლინება. მოკლედ ეს და მრავალი სხვა სასწაული მოიმოქმედა, ძალზე დიდხანს იცოცხლა და მშვიდობით მიიცვალა. თქვენ იცით რომ მის სხეულზეც კი ჰქონდათ ესე იგი წინააღმდეგობა რომ სად დასვენებული იყო. მოგვიანებით როცა დასუსტა მიროლოგიის მხარე და თურქების ხელქვეით აღმოჩნდა და მათ ბევრი სიწმინდეები შეებილწეს, ტაძრები დაანგრიეს, ხატები შეურაცხეს, წმინდანთა ლუსკუმები ესე იგი დააცალიერეს და ასე შემდეგ ეს საშიშროება ემუქრებოდა რა წმინდა ნიკოლაოს ლუსკუმასაც საფლავს, ამიტომ ქალაქ ბარიდან იტალიიდან ჩამოვიდნენ და ჩუმად წარი პარეს მისის ხეულ. თქვენ იცით რომ იქაური მცველები მონოზნები შეკოჭეს და მათ დაუტოვეს, როცა ერთმა იჩქარა, ახალგაზრდა იყო, ფიცხი ჩატეხა, აღარც დაელოდა, ახთა ჩატეხა სამარი სარკოფაგის ესე იგი სახურავი და აღმოჩნდა რომ სურნელოვან მირონში ლივლებდა მისი წმინდა ნაწილები. ამოხდა ეს სურნელება ერთმანეთსა და მიმოეფინა გარშემო ქალაქიდანაც კი მოდიოდნენ ამუჩოლო სურნელების გამო, საიდან იფრქვეოდა. და ესე ბარელებმა მოასწრეს წარიპარეს მისი სხეული და ესე იგი აქედან სანაპიროდან მისტიროდნენ წმინდა ნიკოლაოს რომ ასეთი დიდი ფარველი დაკარგეს მირუელებმა. თქვენ რა გიჭირთო? სამარი მაინც დარჩათ მირონით სავსეო და სავსებით საკმარისია თქვენთვის. ნუ დღემდე თქვენ იცით რომ დასვენებული არის, აი აქ ფოტოსურათი არის ჩასვენებული წმინდა ნიკოლაოს ხატში, სწორედ იქ არის გადაღებული მისი სამარია სარკოფაგი გადაღებული. ძალზე ბევრია სასწაულები თუ მონასტერში მომხდარი სამრევლოებში, ერში და თვით წარმართებთანაც კი იმდენად მოწყალია ეს წმინდანი. მოვიგონებ მხოლოდ აი უახლოესი წარსულიდან გასული საუკუნის 30-იან წლებში რა მოხდა რუსეთის ერთ ქალაქში, როცა შეჭექდა და კუხდა ათეიზმი საბჭოთა იმპერიაში. ერთ-ერთ რიგით ოჯახში იყო ერთი ასაკოვანი ქალი, რომელიც იყო მორწმუნე, დედა ოჯახისა. დაახლოვდებოდა რა ახალი წელი, მისმა ქალიშვილმა განიზრახა მეგობრები, ვაჟები და გოგონები, დაეპატიჟა თავისთან. დედამ თავი გაარიდა, შეწინააღმდეგება ვერ შეძლო და წავიდა ტაძარში ღამისთევიანის ლოცვაზე. აი მოვიდნენ სტუმრები, ყველა მისი მეგობარი გოგონა მოვიდა ან საკრუთი, ან შეყვარებულით, სატრფოთი. მხოლოდ მისი სატრფო არ მოვიდა, რაც ძალზედ განიცადა, როცა ჩართეს ეს მუსიკა, ვალსი და დაიწყეს ცეკვა, ესე იგი საზოწარკვეთილმა გოგონამ ზოია ერქვა სახელად, დედის კუთხიდან, ხატების კუთხიდან აიღო ერთ-ერთი ხატი წმინდა ნიკოლოზის და მას ეცეკვა. მოულოდნელად გოგონა გაშიშდა. და ეს გაგრძელდა თითქმის 2 თვე. ვერც ჭამდა, ვერც სვამდა, ვერც იძინებდა, ვერც მუხს ხრიდა,
ვერ იძინებდა. იგი არ შეიძლება არ დაждომა, არ დაწოლა. ექიმები გავრცელდა ეს ამბავი, უამრავი მოვიდა, ამიტომ ათეისტებმა მილიციის კორდონები დააყენეს, რომ ხალხს არ შეეღწია და ეს სასწაული არ ენა, იმიტომ რომ თუ ამ სასწაულს ნახავდნენ, ესე იგი ღმერთი არსებობს. ვინ დავიწყებულ ღმერთს მოიგონებდა, ვინ ირწმუნებდა უფლის არსებობას. აი ამიტომ დააყენეს მილიციის კორდონები და ექიმების მიუჩინეს, ნებსებს უკეთებდნენ, რომ არ მომკვდარიყო. ვერ აღწევდა ორგანიზმში, ტყდებოდა ნემსები. დიდი პატარა არ ქონდა მნიშვნელობა. გაოგნებული იყვნენ, გაოცებული, აუხსნელი იყო მათთვის, მაგრამ როგორც სიტყვენ აი თვალწინ ქონდათ ეს სასწაული. ერთადერთი ვინც შედიოდა გოგონასთან, ეს იყო რომელიღაც თეთრწვეროსანი მოხუცებული. მოკლე წვერი, როგორც ხატებზეა გამოსახული წმინდა ნიკოლოზი. რამდენჯერმე ეახლა გოგონას დაუდგა წინ და კითხა: "ნუ, ზოია, როგორია ფეხზე დგომა?" მან ჩაიდინა დიდი ცოდვა სიწმინდეთ მკრეხელობა. აი ამიტომ იჟებოდა, მაგრამ ეს მარტო ზოიასთვის არ ხდებოდა. თელს დედამიწაზე განითქვა ეს ამბავი, ისიც ეს მოხდა ათეისტურ იმპერიაში. მიმოითქვა თელს დედამიწაზე. უამრავი ხალხი მეუღლეს რომ უშლიდნენ, კორდონები იდგა, მაინც მოდიოდნენ. დღე-დაღამე იდგნენ. ზოგი ლოცულობდა, ზოგი გალობდა, ზოგი ღვთის სიტყვას უქადაგებდა. ეს იყო არნახული საბჭოთვის და ამდენს ვერ დაჟიდნენ ერთბაშად. შეუძლებელი იყო. ბოლო გამოცხადების ჟამს წმინდა ნიკოლოზმა უთხრა: "მე გიშვამდგომი, ღმერთმა მოგიტევა. მეც მომიტევებია შენთვის ეს სოდვა და დასახე ჯვარი." იმ დღიდან ზოია გათავისუფლდა. სხეულმა სირბილეთ, მაგრამ რა ხდებოდა ეს მნიშვნელოვანია, დრო და დრო ზოია იწყებდა საზარელი ხმით წივილს და კივილს. რა შვებით ადამიანებო, ცოდვებში ირჩებით, მთელი დედამიწა ცოდვებშია, დიდი სასჯელი გელოდებათ, არსებობს ჯოჯოხეთი, ათეისტი იყო ის აქამდე. არსებობს ჯოჯოხეთი, ირწმუნეთ, მალე მოვა უფალი განჟა ცოცხალთა და მკვდართა. ეხლა როგორია ეს ხმა, გადიოდა გარეთაც, ვერანაირი კორდონები ვერ შეაჩერებდა. ერთ-ერთი ახალგაზრდა მილიციელი, რომელიც სხვებთან ერთად იდგა, იმდენად, ესე იგი, თავზარდამცემი იყო მისი ეს ყვირილი, რომ გათეთრდა სულ ერთიანად. თუმცა იყო ახალგაზრდა. ესეც სასწაული, რომელიც ბევრმა ნახა და ადიდეს ღმერთი და სამართლიანობა ღვთიური. ერთი სიტყვით საბოლოოდ მოეგო გონებას, დაუბრუნდა ბუნებითი თვისებები და ეკითხებიან: "კი, მაგრამ ორ თვემდე იდექი თითქმისო. ან დაღლას ვერ ვზნობდი, ან დასვენება არ გინდოდა, ან ჭამა, ან სმა, ვინ გაჭმევდა? ტრედის მაგვარი რაღაც ფრინველები, არა ტრედები, ტრედის მაგვარი რაღაც ფრინველები მოფრინდებოდნენ ხოლმე და საკენკის მაგვარა რაღაცას მადებდნენ ბაგეზე, რომელიც გადადიოდა მერე სასაში, მაგრამ ეს არ იყო ჩვეულებრივი საკვები. უტყბეს ასეთი ტკბილი, მე არაფერი არ მიგემნია", ამბობდა ზოია. დიდი ხანი აღარ გასულა, ზოია მიიცვალა უფლის მიმართ. ნუ ეხლა რა თქმა უნდა ძალიან ბევრი დაბარებები, დაკითხვები ქონდა მომაბეზრებელი და ესე შემდეგ, დამახასიათებელი პროპაგანდისტული ხელისუფლებისათვის, რა თქმა უნდა, მაგრამ ამ სასწაულმა მოიარა არა მარტო საბჭოეთი, არამედ სრულიად დედამიწა და აგერ გავიდა რამდენი თითქმის საუკუნე და ჩვენ ვიგონებთ ამ სასწაულს, ჩვენ და გამხნევება და გაღრმავება ჩვენში სარწმუნოებისა. მაგრამ რამდენი წიგნი და შთაბეჭდილებაც არ უნდა გქონდეს წიგნებიდან თუ მონათხრობიდან მიღებული, სულ სხვა, როდესაც უშუალოდ განიცდი ამას. რა მხედველობაში. სამ წმინდას თუ კადნიერებაში და თავხედობაში არ ჩავმერთვო, ჩათვალეთ, რომ სიგიჟეში ვამბობ, უმადლი ჩემს სარწმუნოებას ყოვლადწმინდა ღვთისმშობელ მარიამს, მანამდე წმინდა გიორგის, ომიყოლია, რასაც გულისხმობ, ცხადში როგორ გამამათრახა წმინდანი, ასევე მკრეხელობისთვის, სიწმინდეთ მკრეხელობისთვის, შევანერწყვე მის სალოცავს, პატარა ბავშვმა უგულომა, არ ვიცი, რამდენი წლის ვიქნებოდი, 7-8, ალბათ მეტი არა. და განსავლა სითქმოებით. ღვთისმშობელ მარიამს ჩემს სამღვდელო ხელდასხმას და წმინდა ნიკოლაოს ჩემს მსახურებას და ცხოვრებას.
ხოლო ეს განსაკუთრებული დამოკიდებულება წმინდა ნიკოლოზის მიმართ მივხვდეთ რომ მე ნიკოლოზი არ ქვია და არჩილი ქვია მივიჩნევ ჩემს ფარველ წმინდანად და რატომ არა იმიტომ რომ ახირებით ამ პატივ მოყარე ვარ და განსაკუთრებულად დიდი წმინდანი გამოვარჩია ასე მაგალითად სიმონ ღვთისმიმრკველი უფრო ახლო დგას და უფრო დიდი წმინდანია როგორც წმინდა პეტრე ათონელის ცხოვრებიდან გებულობთ მაგრამ მე გარნიშნავს რომ ამიტომ ამოვირჩია აი ახლა გულისხმიერად მოისმინეთ რამ ჩამოაყალიბა ჩემში ეს განსაკუთრებული დამოკიდებულება წმინდა ნიკოლოზის მიმართ ახალი ნაკურთხი ვარ ალბათ 1 ან 2 წლის 2 წელზე მეტის არ ვიქნებოდი და კუკის ეკლესიაში წმინდანიოს ეკლესიაში უნდა მოესვენებინათ ბოშა მოლდაველი მართლმადიდებელი წესის აგებას ითხოვდნენ მაგრამ არქიმანდრიტი იმდროინდელი ავად იყო და ბუნებრივია წეს ვერ აუგებდა და ითხოვეს დიდუბის ტაძრიდან საპატრიარქოდან დარეკეს რა კი მე ყველაზე უმცროსი მღვდელი მესამე მღვდელი ვიყავი წინამძღვარმა და მეორე მღვდელმა მე გამაგზავნეს იქ კუკიაზე არ ვიყავი ნამყოფი ესე იგი წამიყვანეს პივედი მოვილოცე ვიდრე წეს აუგებდი ხატებთან ლოცულობდი და ჩემი ყურადღება განსაკუთრებულად მიიპყრო საკმაოდ მოზრდილი ხატი იყო წმინდა ნიკოლაოს საკვირველთმოქმედისა რომელსაც ჰქონდა ძალზე კაცრი გამიკვირდა კიდე წმინდანია მეთქი გულში ვფიქრობდი და რატო აქ ასეთი მეტისმეტად კაცრი გამომეტყველება რამოდენიმე წლის შემდეგ აი რაღაც 4-5 წლის ჩვენი მრევლი ლილი გარდაიცვალა იქ დაასვენეს არ ვიცი რატო იმიტომ რომ დაგზალეს სულ სხვაგან საბურთალოს ღვთის ხელს ხედავ ამაში და რა თქმა უნდა როგორც მოძღვარი მივედი წესის ազაგება და ვიდრე აუგებდი ამ ჩემს სულიერ შვილს წეს ერთმა აცხონოს კარგი ადამიანი იყო ლილი მანამდე მოვილოცე ტაძარი და მივედი ამ ხატთან მახსოვდა და საგანგებოდ მოვძებნე ცოტა ადგილი შეეცვალათ იმისთვის გადაეადგილებინათ ადვილად ვერ ნახე და როცა შევხედე გამიკვირდა ისეთი თბილი გამომეტყველება აქვს ისეთი ტკბილი რომ მე დავაზუსტე მღვდელს დაუძახე შენ მაგ დროს არ იყავი და შენ ნამდვილად იცი რომ ეს ხატი არის კი მამაო რა თქმა უნდა ეხლა იმას აღარ უთხარი შეიძლება ვერ გაეგო რომ იყო ასეთი მკაცრი და ახლა იყო გამომეტყველება ქონდა სრულიად განსხვავებული ალბათ გარკვეული მოვლენების და დამოკიდებულების შედეგად მოხდა ეს ყველაფერი ნუ კეთილი მოკლედ წესი აუგე ამ მოლდავის ბოშას მე მაშინ მშობლებთან ცხოვრობდი რუსთავში მამამ ჩემი მომაკვდავი იყო თავზე ედგა ჩემი მეუღლეს და დედა ჩემიც და დავდიოდი დიდუბის ტაძარში რუსთავიდან ხო და იმ ღამეს წესი როცა აუგე უჩვეულო რამეს ხედავ დგება წმინდა ნინოს ეკლესიის წინ კუკის სასაფლაოზე ოღონდ აქ ძალზე მაღალი გალავანი ქვის მას სინამდვილეში არადროს არ ქონია არ დღეს არ აქვს ეს გალავანი ვიღაცამ გადმოხო ხელები ორი ხელი ანაფორა გამოჩნდა ანუ სამღვდელო პირი იყო დიდი დეზერბიანი წითელი მამალი გადმოაფრინა და ხმამაღლა დაიძახა რატომღაც ნიკოლოზ ეკოთ გაისმა როცა გამოვიღვიძე ესე იგი ძალიან დამამახსოვრდა ეს სიზმარი და დედა ჩემს კითხე რომ აი მამა ჩემი მძიმედ არის მომაკვდავი რამე ხომ არ შეუთქვით ხო წმინდა ნიკოლოზ შეუთქვით შვილო მამალი მაგრამ ეხლა თავზე ვადგი ვარ და როგორ უნდა შევასრულო როგორმე მოვახერხებო ალბათ ხო და ავდექი და მე შევასრულე მეთქი სიტყვა მისცა და პროლებაში ჩავარდა ამით მშობელი და ჩამოვედი კორტებთან პოლმეურნევის მოედანი იყო იქ თქვენიცი და ბაზარი იყო დღესაც არის ცოტა იერშეცვლილი ბაზარი და როგორც კი შევედი პირველ სართულზე ჩემი ასაკის ხალხს ახსოვს ახალგაზრდებმა რა იციან იდგა რამდენიმე საკათმე რკინის გალიები როგორც კი შევედი პირველივე მამალი იყო ზედმიწევნით ისეთი როგორც სიზრუნულ ჩვენებაში ვნახე და გამიხარდა მივეჭერი და გამკითხველს თამამად მკითხე რომ რა ღირს მეთქი და 20 მანეთიო მეძვირა სულ 20 მანეთი მქონდა ესე იგი ამით უნდა წავსულიყავი კუკიაზე მამალიც უნდა მეყიდა დიდუბეში უნდა წავსულიყავი დიდუბიდან რუსთავში დაბრუნებული იყავი და აშკარად არ მეყოფოდა და ვიყავი გაჭირვებული ადამიანი მოკლედ რო გითხრათ პროლეტარიატი ხო და გული დამწყდა და ნუ რასიზამ ძალა აღმარცხნავს გადავდექი სხვა გალიები მომძებნე ისეთივე მამალი ოღონდ იმფერის უნდა ყოფილიყო წითელი უნდა ცოტა ყვითელი ქონდა ფრთებში გარეული მივა მსგავსე ერთი შედარებით პატარა მამალი იზღიდა იაფი და
გადავიხადე, ფეხით არ ვიკადრე, რა კი ფული არ მქონდა და მამალში ტაქსით წავედი, ეს ვიანგარიშ რომ ტაქსით უნდა წავსულიყავი, თავი არ შევიწუხე და ესე იგი შევწირე ეს მამალი. დაუტოვე იქ და შემოვატარე და წამოვედი. ღამე როცა სახლში დაბრუნდი და დავიძინე ლოცვის შემდეგ, ჩემს საწერ მაგიდასაც სიჭაბუკე გავატარე, ჩემი საუკეთესო წლები, როცა ვეწაფებოდი ლიტერატურასა და ფილოსოფიას ახალგაზრდობაში, იქ ცხოვრობდი. ზის წმინდა დიდი მღვდელმთავარი ნიკოლაოსი. აი ასეთი დაახლოებით ჩვენს ხატზე როა გამოხატული. და ერთი ხელი მარჯვენა უდებს საწერ მაგიდას და სკამი არის შემობრუნებული. და მე ვდგავარ წინ საწერ მაგიდასთან და გავოგნდი. შევიცანი წმინდა ნიკოლოზ და წმინდა ნიკოლოზ დამლოცეთ მეთქი. ზედაც არ შემომხედა. კაცრი გამომეტყველება, როგორც იმ ხატზე მეჩვენა. ასე გაგრძელდა 3 ღამე. ერთსა და იმავეს ხედავ ჩემს საწერ მაგიდასთან, როგორც წმინდა ნიკოლოზი მკაცრი სახით და არ მაძლევს ლოცვა კურთხევას. საქმე თანხაში კი არ არის, თავი შეწყვე. საქმე სიტყვაშია და გამოცხადებაში. მესამე ღამეს ხედავ ჩემი ძმაც არის აკაკი. მაშინ ეს იყო ფილოლოგი, ქონდა ფილოლოგიური მომავალი, შოთა ძიძიგური რო იყო აკადემიკოსი თავის ნაცვლად აპირებდა მის დატოვებას, იმდენად ნიჭიერი იყო ამ მიმართულებით. ასპირანტურაშიც ადვილად ჩააბარა და ეს ახარებდა შოთა ძიძიგურს. მაგრამ სხვა მიმართულება მიიღო მისმა ცხოვრებამ, როცა დალოცა წმინდა ნიკოლოზი. როდესაც ერთად ვიდექი და ისევ თხოვე უკვე შეშინებული საწყალობელი ხმით დამლოცე წმინდა ნიკოლოზს თუ შეიძლება, ზედაც არ შემომხედა, შებრუნდა და ჩემ ძმას დაასხა თავზე ხელი და დალოცა. დღეს ის ღვთის სიტყვას ქადაგებს. მადლობა ღმერთს, რომ მრავალი მსმენელიც აკავს. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ძალიან განვიცადე და გადავწყვიტე, დავინტერესდი, ვინ იყო წმინდა ნიკოლოზი. ზოგადად კი ვიცი, რომ წმინდანია, მაგრამ რაში მდგომარეობს მისი სიწმინდე, ეს არ ვიცი. და ეხლა წარმოიდგინეთ, თქვენ როგორი ნიშნასწაული მოხდა. კედელში იყო, ესე იგი, კარადა შედგმული რკინი, სადაც საეკლესიო ნივთები და შესამოსელი ინახებოდა. ძალზე ბევრჯერ მინახია, რომ 2-3 ძალზე ძველი წიგნი იყო იქ, გადამითვალიერებია. იქმე წმინდა ნიკოლოზის ცხოვრება არ მინახავს. აი ახლა როცა დავინტერესდი და წინამძღვარმა დამავალა დაალაგეო ეს კარადაო და ვალადეგეთი ეს ცნობილი წიგნი გადავშალე და კითხულობ რუსულ ენაზე რომ ეს არის წმინდა ნიკოლოზის ცხოვრება და სასწაულები. გავუგდი. მივიტანე წინამძღვართან მამა გრიგოლთან და ვეკითხები, მამა უკაცრავ, ეს წიგნი ეხლა შემოწირეს. რა შემოწირეს უკაცრავ 1000-ჯერ გაქვს ნანახიო ეს. დევს აქ წლებია. არც ვიცი 10 თუ 12-ო. ცოტა გაბრაზებულმაც მითხრა. გამიკვირდა რა, ესე სანამ არ დადგათ, რომ მანამ არ ამეხილა თვალები რა წიგნი იყო. თხოვე სახლში წავიღე და სულ მოუთქმელად კითხულობდი რამდენიმე დღე და ღამე, გვიან ღამემდე. ართოვანებაში მოვიდი, რამდენად დიდი წმინდანი ყოფილა. იმხანად დიდუბის ტაძარი ეხატებოდა, ფრესკები ეხატებოდა და შურა ბანძელაძე ხატავდა, მხატვარი, ხაწერები ნაკლებად იყო, ეს იყო საერო მხატვარი, მაგრამ გაჭირვებიდან გამომდინარე და ერთადერთი ნიში იყო დარჩენილი მოსახატად. და არ იცოდა რა დაეხატა და მე მოუყევი წმინდა ნიკოლოზის ცხოვრება, მე ეს წიგნიც ვათხოვე და უთხარი რომ მოდი წმინდა ნიკოლოზი გამოვხატოთ მეთქი იქ. მამა გრიგოლს მე ვეთქვი მეთქი და მამა გრიგოლი თითქმის არც ერეოდა მის საქმიანობაში. ასე და ამგვარად დღემდის იმ ნიშში გამოხატულია წმინდა ნიკოლოზის ცხოვრება. ცენტრალურ ფრესკად გამოხატული არის სასწაული, რომელიც ეპისკოპოსთან მოახდინა. მოდი ამასაც მოგიყვებით და გვერდზე გამოხატულია კიდე რამდენიმე სასწაული, უფრო პატარა ფორმატის. ერთ-ერთი ალექსანდრიის ეპისკოპოსი, ანუ პატრიარქი, კუნძულზე მსხოვრებმა ბერძენმა მიიწვია თავის სახლი დაასრულა და კურთხევას ხოვა და უარი არ უთხრა და თავისი სამღვდელო დასით, დიდარი შეძლებული კაცი იყო, ძალიან კარგი სუფრა გაუკეთეს და ასე შემდეგ. ხო და სახლს რომ აკურთხებდა და ხო უნდა აკმიო კურთხევის დროს არის ერთი მომენტი უნდა აკურთხო და რო აკურთხებდა და ერთ-ერთი ოთახის კარი რომ შეაღო, აღმოჩნდა რომ 60 ველოა უთხრა მასპინძელმა და ხატებში დაინახა წმინდა ნიკოლოზი. ვინ არის ეს გლეხუჭავა? წმინდა მაშინ არ იყო ასეთი სახელგანთქმული შანს. ვინ არის ეს გლეხუჭავა? ზევიდან გადმოღება.
ესო დიდი მღვდელმთავარი სასწაულთმოქმედი ნიკოლოზია გაეტანე ამ გლეხუჭას ნახატი აქედან ხატიც არ თქვა ძალიან უჭირდა ამის გაკეთება მაგრამ ვერ გაბედა ეპისკოპოსის წინააღმდგომა და მორიდებით და ბოდიში მოუხადა წმინდა ნიკოლოზს გულში ჩაიკრა და გაიტანა სხვა ოთახში დაასვენა ახლა მორჩა ეს სერობა ჭამასმა დიდად შესარგი და უკან ბრუნდებიან ზღვით ალექსანდრიაში სრულიად მოულოდნელად როგორც იტყვიან მოწმენდილ საზე გაჩნდა ღრუბლები საშინელი ხელვა დაიწყო ქარი უსაშინელესი გემს დათქვით პატარა გები იყო დათქვით ემუქრებოდა ყველა შეშინდა რა თქმა უნდა ეპისკოპოსი იდგა გემბაზე და ღმერთს ხოვდა ესე იგი დაყუდებას ზღვის მოულოდნელად დაინახა რომ ტალღებზე დგას ის გლეხუჭა როგორც უწოდა წმინდა ნიკოლოზი ამ დროს უკვე გარდაცვლილი იყო წმინდა ნიკოლოზი და გადახედა და ხო ხედავს რომ ეს გამოეცხადა და ღრუბელზე ტალღაზე დგას და არის წმინდანი მაშინ სადამე ხო და წმინდა ნიკოლოზის მიშველი მე რა შემიძლია მე ხომ გლეხუჭა ვარო ხოხლებზე დაეხო ეპისკოპოსი და ატირებულმა პატიებას თხოვა წმინდა ნიკოლოზს როგორც კი ითხოვა პატიება ხელი განართხა წმინდა ნიკოლოზმა რომელიც ზღვაში გადავარდა ერთ-ერთი ტალღით ეპისკოპოსი ამ დროს და ზღვიდან ამოიყვანა და გემბაზე დასვა ხოლო ქარს გადახედა ჯვარი დასახა შერისხა და დაცხრა სხვა აი ეს არის გამოხატული დიდი შტაბეშტილების ქვეშ ვიყავი ახალი წაკითხული მქონდა იმ დღიდან განსაკუთრებული სიყვარული ძლიერდებოდა ჩემში იმ ხატში მივეცი ესე იგი იმ მამალში მივეცი 7 ლარი თუ 13 აღარ მახსოვს ზუსტად არ ვიცი მე მგონი 13 ხო და ეხლა რამოდენიმე დღე გავიდა და ჩვენთან მოიტანეს მოსკოვის საპატიო ჩვენ ვერ ამსადებდნენ ხატწერები არ იყვნენ აქ და იქიდან ჩამოქონდათ ხატები ფოტორეპროდუქციები ძირითადში ხო და შევედი და ვენერა იყო აი ეს არის იღუმენია სამთავროს მონასტრის იმის დაიყო ვენერა მესანთელი და ვეკითხე ვენერა ეს ხატებია მეთქი და აი ეს ხატები მოვიდაო მაგრამ ყველა გაიყიდა და ამაზე წინასწარ გადაიხადესო და ვერ მოგცეთ და დარჩა ერთი ხატი მხოლოდ ხო და აბა ეს ხატი შემოაბრუნე რომელი ხატი ეს ხა დარჩაო და შემოაბრუნე წმინდა ნიკოლოზის ხატია რა ღირს მეთქი გული ამიჩქარდა რა ღირს მეთქი ეს ხატი და ვენერამ თქვა რომ ეს ღირდა 7 ლარი ვიღაცამ გონებაში მიუმატა 13 + 7 უდრის 20 20 მანეთი მქონდა მაინც გადამახტევილა ადამიანურად ვარ რა ვიცი აი ეს წვეწვეთობით გროვდებოდა მის და მის სითბოდა სიყვარული აი თითქოს უმნიშვნელოა მაგრამ ჩემთვის ეს უმნიშვნელო არ ყოფილა შემდეგ ბაჟამსაშინა ჩვენმა პატრიარქმა გადაწყვიტა რომ სამშაბათობით სიონში გადაეხადა დიდი პარაკლისი ივერიის ღვთისმშობლის წინაშე რომელიც სიონში იყო დასვენებული ამდენიმე დღის წინ ვიყავი სიონში და იქ რო შედიხარ ხორი დიდი სვეტია კოლონა ერთი არის ანჩის ხატი გამოხატული ხელთუქმნელი ხატი მაცხოვრის აქეთ იყო ივერიის ღვთისმშობელი სიონის აღარ არის ხაკულის ღვთისმშობელია გადაუადგილებიათ დასავლეთის ჩრდილოეთის კედელზე ხო და აი ამ ხატის წინაშე ივერიის ღვთისმშობლისა ამ ადგილას პარაკლისი უნდა გარდახილიყო 3 ქადაგება უნდა წარმოთქმულიყო მე დამიბარა მანამდის შენ დაგავალებო ამის ორგანიზებას ერთ ქადაგებას რომელიმე მღვდელს თემატურად მისებ რაზე იქადაგოს მეორეს შენ იტყვი და მესამეს მე როცა ვიქნა ძირითადში იყო ხოლმე პატრიარქი და მესამეს შემაჯამებელ ქადაგებას პატრიარქი ამბობდა ერთხელაც სამშაბათი თენდება ღამია წინავს და ხედავ რომ მოხმოდრეკილი სიონის ღვთისმშობლის წინაშე ივერიისა დგევარ და ვლოცულობ მახსოვს ეკლესიისთვის ჩვენი პატრიარქი და სხვა და ბოლოს შევთხოვე ღვთისმშობელს ჩემი ოჯახისთვის სულშვილისთვის ამ დროს ამ სიტყვებს რომ ამოდი მარჯვნიდან ვიღაც კაფანდარა სუსტი აღნაგომის მონაზონი ქალი მივამსგავს ერთს რომელიც საპატრიარქოში იყო სოხუმიდან გადმოყვნენ პატრიარქს როცა იქ მიტროპოლიტი იყო წარმოშობით ჩრდილოკავკასიელები არიან ეს ადამიანი მოვიდა მონაზონი ძალიან მორიდებით ცხოვრებაშიც ასეთი იყო ის მე გავიცანი ის საგანგებოდ ამის გამო მომკიდა მორიდებით ხელი და მითხრა რა იგრძნობოდა რომ მე ვარ სასულიერო პირი და ვარ მამაკაცი ამიტომ მიჩენს მორიდებას ის კი მონაზონი აი ეს იკითხებოდა ამ გრძნობაში და მორიდებით მეუნება მამა არჩი ღვთისმშობელ მარიამს რა თქმა უნდა ყველა უნდა ვევედო დედა ღვთისა მაგრამ როდესაც შენი პირადი სათხოვარი გაქვს
აი ამას უნდა ხოლო ხოლმე. მოკიდა ხელი იდახში, წამომაყენა, დავყევი მას. შემომატარა ის სვეტი, დამაჩოქა და თვითონ წავიდა. თავი მორიდებით რომ ავწია ნელ-ნელა. შემხვდა წმინდა ნიკოლოზის დიდი ხატი, რომელიც დღეს იქ არის და არ ყოფილა მანამდეს. ანუ სიზმრეულად ნახეს. ესეც არ არის ყველაფერი, ჩემთან ერთ-ერთი მრევლი იყო, ექიმი, მისი ქმარი პროზექტურაში იყო, გვამების გაკვეთაზე ისიც ექიმი იყო, დამომახსოვრდა და ის ახლო იყო პატრიარქის მონაზვნებთან, რომლებიც ემსახურებოდნენ პატრიარქს. ხო და მათგან გაიგო ასეთი რა, მე ვუთხარი რომ აი ეს ხატი მეთქი შეხშირად დადიხარ სიონში და ხო არიცი მეთქი, როდის დაასვენე, აქამდე არ ყოფილა მეთქი და არ მოუყევი რა ვნახე ახლა. ხო და შენ ხომ არიცი მეთქი და ეგო მონაზვნებმა მითხრეს, მეგობრები ვართ ჩვენ რომ პატრიარქს გამოეცხადა წმინდა ნიკოლოზი 2 დღის ღამით და უთხრა რატო ყავს ჩემი ხატი დამწყდებული შენ სამლოცველოში აასვენე და სიონში ჩაასვენე და ადგილი უთხრა სად უნდა დაასვენოს. ესე იგი ნახა მისმა უწმინდესობა და ნახე მე მიყვანა და დამაჩქვა. ეხლა რა თქმა უნდა ზოგიერთები ბრტყულად განწყობილი რა თქმა უნდა პირველ ყოვლისა ჩვენს მიმართ იტყვე რომ როგორ ხილშია, როგორი წარმოდგენა აქვს. არა. აქედანვე გაგაჩერებ. პავლე მოციქულის სიტყვებით. ადამიანის ორგანიზმში ყველაზე ნაკლებ კეთილშობილურ ნაკლებს ყველაზე მეტი ზრუნვა სჭირდება და ქრისტეს სხეულში ყველაზე არაკეთილშობილი მე ვარ რომ ამხელა წმინდანი მომიჩინა, ესე იგი განსანათლებლად და საცხოვნებლად. აი ასე გეტყოდი და პასუხი უგეთ პავლე მოციქულს თუ გნება ასეთებმა. მოკლედ მეორე დღეს ესე იგი მივდივარ, უკვე სამშაბათი გათენდა, ჩვეულებრივ დიდუბის მსახურების შემდეგ მივდივარ რომ იქ საღამო ხანს 6 საათზე იყო პარაკლისი გადავიხატო და ხო ის საოცრად პირველი რაც გავაკეთე ივერის ღვთისმშობელს რომ ემთხვით შემოუვარე სვეტს და ვნახეთ ხატშიც ეს ხატი. მოგვიანებით ეს პატრიარქს მოუყევი. ვიდრე რომ მასაც ხო მქონდა გაფრთხილება, აქ უნდა დაასვენო. იმდენად უკვე დიდი იყო ჩემში სიყვარული წმინდა ნიკოლოზის მიმართ, რომ იმ ხანებში ველოდი მესამე შვილს, ვაჟი იყო, პირველი ქალვაჟი მყავდა და აღუთქვი წმინდა ნიკოლოზს, რომ თუ ვაჟი გაჩნდება და მფარველობას გაუწევ, შენ სახელს დავარქმე მეთქი. და რა მოხდა აქ? პეტრე პავლეს წინამძღვარი ვარ ტაძრის. პეტრე პავლობას ღამით თურმე ცოლს დაეწყო მშობიარობა. ჩემმა მრევლმა მოიყვანა ამ საავადმყოფოში, სწორედ სამშობიაროში. მთელი ღამე, ღამის თევაში, ლოცვაში ვარ, არაფერი არ მითხრეს, გათენებისას სიურპრიზი გამიკეთეს, როგორც ხედი იყოდით, მითხრეს, რომ ვაჟი გეყოლაო. ხოლო ბუნებრივია, ღამისთევიანი წირვის შემდეგ გადავედი და მართლაც ნიკოლოზი იყო. და დავარქვი ნიკოლოზი და ყველას გაუკვირდა კაცო. პეტრე პავლეს წინამძღვარი ხარო. თან ვიცით რომ პავლე მოციქული განსაკუთრებით კითხა კიდეც ბრევლმა ზოგიერთმა. პავლე მოციქული განსაკუთრებით გიყვარდა, რატომ დაარქვით? იმიტომ რომ აღთქმული მქონდა მეთქი. სიყვითლეს ბავშვმა არ გადაუარა. მერვე დღეს რომ გადაივლის, იმიტომ რომ გარკვეულ ნერვულ დაავადებებსაც უკავშირდება ეს შენარჩუნება და პატარა გართულებებს იძლევა მერმე და მერმე. ესე იგი და ექიმებმა არ გამოწერეს რომ წაუკითხო მერვე დღეს ლოცვა და მე მოვნათლო. არ მატანე. ვინც იყო ბებია ქალი, ის მე გახდა ჩემბრევი. იმას მოველაპარაკე და მითხრეს რომ ესენი არ გამოწერენ, კაი ხანსო და პირველ სართულზე იყო საბედნიერო ცოლი, გადმოაწოდა ჯერ ბავშვი, მე ცოლი, მაღალი ქალი იყო, ჯანიანი რა, დედაკაცი რო იტყვიან ხოლმე და მოვიყვანე აქ მთელი გზა ტირის პატარა ნიკოლოს ვერ ვაჩერეთ, ვერც დედა, ვერც ძუძუ, ვერც მამა, ვერავინ. უფრო მეც ტირის. მთელი გზა პირველი სავალ სამშობიარო აქამდე ტირილით ამოვედით. ტაძარში შემოვედით. აი აქ იყო მაშინ პეტრე პავლეს ხატი. ეს ხატები პეტრე პავლეს და ნიკოლოს იყო აქ კანკელში ნაწილი საინგილოს ჰერეთში გაუგზავნე მამამოსეს ითხოვა პატრიარქის კუთხეები და ეს ორი ხატი დავტოვე და კიდევ ორი ხატი მაცხოვრის ღვთისმშობლის რატომ მომიყოლია, როცა უკვე დევნა იყო დიდუბეში დაწყობილი შეურაცხყოფა ჩემი და აქ მღვდელი არ იყო განაყენეს მღვდლობიდან არქიმანდრიტი მე გამომაგზავნეს როგორც უმსხვილ ყველგან მემაგზავნიდნენ. მოკლედ ესეც საქმეებზე და აქ რომ მოვედი იმ ფორიაქის და შფოთის მერე რაც დიდუბეში იყო ჩემს მისამართით, მე ბოლოს მიაღწიეს გორში და მე მომიყოლია თავს აღარ შეგაცენ. აქ რომ მოვედი ისეთი სიმყუდრო დარაბები იყო დახვრული, ზაფხული იყო პაპანაკება სიცხე სიმყუდროვე, სიგრილე, ერთადერთი კანდელი ანთია შუაში და ბჟუტას და ოდნავ ანათებს.
მაცხოვრის ხათან და ღვთისმშობლის ხათან ვილოცე და ვთხოვე, თუ კი ოდესმე მომიწევს დიდუბის ტაძრიდან გადასვლა ღვთისმშობელ მარიამის, აქ მომახვედრეო, უფალოდო დედაო ღვთის. ისი აგეხდეთ ყველაფერი. რამდენი წელი ახლა დავთვალოთ და ამ ესე ზერილი 38-39 წელიწადია აქ ვარ მღვდელი და წინამძღვარი. დარაბა რომლითაც დახურული იყო, აი ამ დარაბაზე აქ მიყო. შენ ხარ ვენახის ხატია დაწერილი დღეს. უკვე რომ იცოდეთ. იმიტომ რომ დარაბაც კი ძვირფასი იყო ჩემთვის. თან გამომშრალი იყო. ირაკლი მითხრა რომ ამაზე კარგი გამომშრალი სადუნა ვიშოვოთ. და მაშინ ბევრი რამე არ იშოვებოდა, გაჭირვება იყო, ხაწერ ახალი დაწყებული იყო და ირაკლებაც პირველი ხელი აქ გაივარჯიშა, ასე ვთქვათ ამ ემას და ეხლა ბევრად უკეთესად წერს. რა თქმა უნდა, ხატსაც და ფრესკასაც. ერთი სიტყვით როგორც კი შემოვიყვანე ბავშვი ტირის, წივის ვერ ვაჩერე. პეტრე პავლეს ხატა რომ მივიყვანე, ხო კოცნა არ იცის ჩემ თქვება. ბაგეებით მივადე. ბაგეებით რომ მივადე, გაჩუმდა. აი როგორც დიდი ადამიანი შეხედავდა, პატარა ჩვილი კი არა, 10 დღის იყო რომ მოვიპარე. როგორც დიდმა ადამიანმა გონიერი თვალით შეხედა და გაუკვირდა. განშიფრება ეწერა სახეს. მერე გადმოვიყვანე წმინდა ნიკოლოსთან. ამ ხატებსაც თავის ისტორია თავის ადგილზე მოგახსენებთ. და მერე სახლში რომ დავბრუნდი იმ დღეს, საერთოდ ყოველგვარი წამლების გარეშე, რომელიც უყიდე და გავატანე. სრულიად გადაუარა სიყვდილე დაწყნადა, მაგრამ უჩვეულო რაღაცები დღეინდელად დღემდეა შემორჩენილი ამ ბავშვს, ამ შვილს. მაგალითად, დაახლოებით 5-6 წლამდე, 7 წლამდეს საწოლში არ ძინებია, ვერ იწინებდა. საერთოდ ძილი არ ჰქონდა. გაზრდილი ყავს მე და ჩემ მეუღლეს ეტელში. ბავშვის სულ იმას ვარწევდით. ეხლა ზოგჯერ ხუმრობ მეთქი, შილო, შენ გაზდაში პოლიართრიტი და მე მართა მეთქი, ხომ აქვს პოლიართრიტი. რა თქმა უნდა ეს არ იყო სინამდვილეში მიზეზი, ბევრი რამე იყო სხვა კიდე. და ასე შემდეგ რა. და ჩემი თხოვნა განსაცდელია დიდი, ლოცვებში მოიხსენიოთ. თუ გაქვთ სიყვარული წმინდა ნიკოლაოსის და ჩემიცა ცოდვილისა, თქვენი მოძღვარი ვარ ბოლოს და ბოლოს. გულით ერთი ლოცვა თქვით წმინდა ნიკოლაოსის აი ამ ხატთან, თუ შეგიძლიათ. როცა წახვალთ, წასვლის. მაგრამ ამიტაც არ დამთავრებულა ყველაფერი. დაახლოებით ალბათ 12-14 წლის წინ თქვენ იცით რომ რუსთავის მიტროპოლიტმა პატრიარქთან შეთანხმებით ითხოვა რომ შენ ხარ ვენახის ხატი 1 ან 2 კვირით გადაეცვენებინათ რუსთავის ვახტანგ გორგასლის სახელობის ეკლესიაში. ნუ ეხლა მე წინააღმდეგობას ვერ გავწევდი, არათუ უნდა გამეწია პირიქით. ღვთისმშობლის დიდება იყო ეს და ჩვენც გავყევით ამ ხატს და ვიდრე ეს მოხდებოდა რუსთავიდან ჩამოვიდნენ წასასვენებლად ხატის ჩვენც ნაწილი გავყევით მღვდელიც და ესეც და მოკლედ მანამდე ასეთი რამ მოხდა დაახლოებით 1 კვირით ადრე. აი ჩვენთან რო თანამწირველია მამა გიორგი პაპიაშვილი აქ რომ მსახურობს. ეგ იყო მაშინ ფლად დადგინებული მეუფე იობის მიერ რუისურნისის ეპარქიაში და 2-3 სოფელი ჰქონდა ჩაბარებული და იმ ტაძარში სადაც იყო ხატები არ არისო თქო არ ვარ სულიერ მამასთან თუ გაქვთ 2 ან რაღაც რო დავასვენო ეს ხატი. ნუ ხარი კარგი დავფიქრდები მეთქი და აი ეს 2 ხატი პეტრე პავლესი და წმინდა ნიკოლოზის გავატანე. რატომ? რაღაც გულში რეჩხი მქონდა რომ თლად კაცრი ხატწერის კანონებით არ არის მეთქი დაწერილი, ცოტა რუსული სკოლაა, ცოტა ფერწერაში გადადის და მეეთი მოეთი ასე გულში ფილოსოფოსობდი რა. ამანაც გადამაწყვეტინა ალბათ რომ ეს ხატები გამეგზავნა იქ. ნუ მამა გიორგის იმ დღეს ან მეორე დღეს უნდა წაესვენებინა სოფელში, ასე ვიცოდი ყოველ შემთხვევაში და ერთი კვირა გავიდა, აი ეს ხატი უნდა გადაასვენო, შენ ხარ ვენახის და ამ დროს ამ ერთ კვირაში რა მოხდა? აი ჯვარი გამომისახია ჩვენი უფლისა. მოდის ერთ-ერთი დედაკაცი, 2 მოვიდათ სხვადასხვა დროს, 2-ვეს რუსი იყო წარმომავლად, აქადრე ჩვენ მოსვლამდე რუსული ბრევლი იყო 20-30 ბაბუშკა იდგა ხოლმე წირვალოცვაზე. ხო და ახლა ავის სურველები თქვენ რატო არ არიან თქვენი დამსახურება, ჩვენ ხელი არავისთვის არ გვიკრია. კაცმოყარებიდან გამომდინარე ერთი მეორე მღვდელი ვიყავი და ვერაფერს ვერ დავაწესებდი აქ. სხვა იყო მღვდელი, მე ის გადავიდა, პატრიარქ აქ დავტოვა წინამძღვრად. სიყვარული ქრისტიანული სიყვარული და გამომდინარე წილად მართალია ქართველი მაისურაძეების აშენებული აი ტაძარში არიან დაგზავნულები. ქართული ეკლესია იყო, მაგრამ რუსული ხალხი ედგა გუმბათის ნაცვლად მათი სტილის მიხედვით და სლავურადაც წირავდი, ქართულ სლავურად წირავდი, მაგრამ ქადაგებას ყოველთვის ჩემი მშობლიური ენა და უკვე ნელ-ნელა ჩემი მრევლმა რო გაიგო ახლა დიდუბიდანაც მოვიდრე ბევრი ახალი შეგვეცინა
და ის რომ ბევრად გადააჭარბეს რუსულებს, მიუხედავად ამისა სანახევროდ, როგორც იყვნენ 50-50-ზე ქართულ სლავურად წირავდნენ. ქადაგებას ქართულად მომდა. ერთხელაც როდესაც ქადაგებას ვამბობ, ერთმა რუსმა დედაკაცმა იქნებოდა 45 წლის დაახლოებით, ეს ყველაზე აქტიური იყო რა, რევოლუციონერი, შემომძახა რუსულად. მიეტ საბაჩი язык не понимаю, ჩვენ ზაღლური ენა არ გვაქვს, ქართულზე თქვა, საქართველოში, ქართველთა აგებულ ტაძარში. შეწყვიტე ქართულად ქადაგება და რუსულად მოუყევი მათ ველურ წინაპრებს, ეგრეთ წოდებული მართლმადიდებელ ქრისტიანებს რა გაკეთებული საქართველოში. როგორ ხეკდნენ ფრესკებს, ხატებს, ძარცვავდნენ და თვით ეგზარხოსები და რა დაემართა რომ ესე ნახირი რომ გამოეკიდა ეგზარხოს წმინდა ნინოს საფლავის გახსნა რომ უნდოდა და შეურაცხყოფა და მრავალისა სხვა მოუყევი და მისხალ ყველაფერი აბოროტებაც აქვს გაკეთებული. ეგზარხოსებსაც და ასე შემდეგ. როგორ წაგვართვის ავტოკეფალია, სამეფო გაგვიუქმეს. რუსი ბებიები იდგნენ და ტიროდნენ, მოდიოდნენ ხელზე მე это не знали, батюшка. Извините за наших предков. რა თქმა უნდა, შენდომა მივეცი და იმ დღიდან ნე უთხარი. კაცმოყარებიდან გამომდინარე, ქრისტიანოს სიყვარული ხომ რუსულ ქართულად გიწირა, სლავურ ქართულად ხომ წირავდი რა? თანაბრად. პირობას გაძლევთ ღვთის წინაშე, რომ ერთ სიტყვას სლავურს ვერ გაიგებთ აქ სადაც გინდათ იქიჩიბეთ, გინდა საეროში, გინდა საეკლესიო ხელისუფლებაში. იმ დღიდან ნელ-ნელა გაიგე პირველ ის რევოლუციონერი გაიქცა, დაკრა ფეხი და თვითონ ემათ დაუწყეს შერისხვა რუსებმა. შესაძიზღარო როგორ გაბედე წირვაზე ესეთი რამე თქვიო, შეურაცხყვე ენაც, მოდელიც და თვითონ გააძევეს ეკლესიიდან იმის ფეხი აღარ გაჭანებულა. მე ნელ-ნელა ზოგი გარდაეცვალა, ზოგის მათ შორის ერთი ის ადამიანი იყო, რომელიც უკანასკნელი მოსამსახურე იყო რუსეთის უკანასკნელი დედოფლის, ნიკოლოზ მეორის ცოლის. მისგან გავიდე, სად არის წმინდა ნიკოლოზ მეფის საფლავი, მისი ცოლის ერთ-ერთი ქალიშვილის, რომელიც პატრიარქსაც მოუთხით ძალიან გაუკვირდა მისი კურთხევით საფლავის შეცვალე. იყვნენ მოსული ინტერვიუზე, მაგრამ არ გავეცი. რუსთავიორი მაშინ მისი იყო თქვენიც კარგად. დღესაც არ იციან. მამა იოანეს უთხარი, რამე რომ დამემართოცა, გარდამიცვალა, იცოდე ორ დამლაგებელს. ერთმა მრევლმა თავისით მოწევნა და ძალიან კაცრად გამსაჯე, რომ ეს მეტიჩრობა გამოიჩინა. პატრიარქმა როგორც თქვა, ისე უნდა შესრულდეს. ჯერჯერობით დუმილით იყოს დაფარული. არის დრო შეკრიბო კენჭები. საყვარელო, არის დრო გადაყარო კენჭები. ყველაფერს თავიდრო შენი მოკლე ჭყვით ნუზომავ იმას, რაც არიზომება ადამიანური ჭვაგონებით. მოკლედ. მოდის ერთ-ერთი დედაკაცი ამ ერთ კვირაში. ვიდრე ამ ხაზს გადავასვენებ და მეუბნება რუსული აქცენტით. კი არ გეწყინოთ მამაო, არ იფიქროთ რომ რაღაც სხვანაირად ვამბობო. პეტრე და პავლე მოციქულება მითხრეს, წადი მამა არჩევთან, პეტრე პავლეს წინათვართან და უთხარი რომ ორივე ეს ხატი, პეტრე პავლესი, ჩვენი და წმინდა ნიკოლოზის დაბრუნოს უკან. ჯერ ისედაც ბრძოლები მქონდა დაწყებული, სწორედ მოიქეცი თუ არა. მამოსეს რო ჰერეთში გავატანე, პატრიარქის კურთხევა ავიღე და ამ ორ ხატს არ ავიღე, რატომღაც პატრიარქის კურთხევა არ ჩათვალე ნიშნულოვნად, ასე, ჩემ წარმოდგენაში, ვიწროგონებაში. რატომ მოიქეცი ასე მეთქი? და ესე იგი, ისედაც ბრძოლები მაქვს დაწყებული, აგერ მოდის და არც ვიცნობ ვინ არის ეს, არც ვიცნობ, არც ვიცნობ. მოვიდა რომ ტაძარში და აღმოჩნდა წინამძღვარი მართლაც ეს არის. და მეუბნება რომ უკან უნდა დააბრუნა. თა როგორია? უკვე გადაეცი და უკან დააბრუნებინა, მაგრამ გულს ის მიკეთებს რომ ჩემი სულიერი შვილი იყო და უარს როგორ გაბედავს. მეცდები აუხსნა. აგერ აქცის და კიდევ ერთხელ ისმეს ამას. გავიდა რამოდენიმე დღე 5-6 მოდის სხვა დედაკაცი ახლა, სულ სხვა. სულთა ქართულით მელაპარაკება აქცენტის გარეშე. ოღონდ მკითხე რუსი ხარ მეთქი და კიო. ის მეუბნება რომ წმინდა ნიკოლაოსი გამომეცხა და მამა როგორც გნებავთ ისე მიიღე, თუ გინდა შემრისხეთო. და ასე მითხრობ, პეტრე პავლეს ხატიო და ჩემი უკან დააბრუნოს. ეს ორივე ხატი არის ამ ეკლესიის ფარველი და წმინდა ნიკოლოზის ხატი პირადად მამა არჩილის ფარველია. რა დამემართებოდა წარმოიდგინეთ. თან მივდივარ რუსთავში ხატი გამზადებული, გადაურეკე მამა გიორგის და უთხარი რომ ეს ხატები გადაასვენე მეთქი? არა, ბობოდიშება დაიწყო, მანქანა ვერ ვიშოვე, ერთი კვირა გავიდა, ძალიან კარგი რომ ვერ იშოვე მანქანა მეთქი. სასრაფოდ ეხლავე გამოვაგზავნე ჩემ ბრევლს და არჩილ ჩვენ ბრევლს თხოვე, მანქანით იყო და
დაახლოებით 40 წუთში დააბრუნა ორივე ხატი. იმ დღიდან გასაკუთრებული დამოკიდებულება აქვს. არა მხოლოდ თავად წმინდა ნიკოლოზს, არამედ აი ამ ხატების მიმართაც კი. და თქვენც იცოდეთ, რომ ამ ტაძრის მფარველები არიან. პირდაპირი გაგებით. ისე როგორც მთავარანგელოზი მიქაელი, რომელიც შესასვლელშია. თქვენ იცით არა? ჩვენი მრევლი რო იყო ნინო დამლაგებელი, ახლა მონოზონია ვარძიაში. ახალციხეში კერძოდ ეპისკოპოსის სახლში. ამჯერად. მას გამოეცხადა, იქ კანდელი არ ეკიდა. ერთი-ორი კანდელი ეკიდა ტაძარში და მამა არჩევს წინამძღვარს გადაეცი, რომ აქ უნდა ჩემს სახელზე ეკიდოს კანდელი ყოველთვის. და ენთოს როცა წირვა ლოცვა და იმის მერე აქამდე ეს ლოცვა კურთხევა სრულდება. რამდენი იდუმალებაა კიდე, არა მარტო ამ ტაძარში, სხვა ტაძრებშიც ბუნებრივია, ღმერთი ყველა ხონებაზე, რომ სარწმუნოებაში, გაძლიერებაზე, ან რამრიჩის ეხლა მე პატი მოყარება კი არ მალაპარაკებს, რომ არ იქ ნახე ვინ ყოფილაც. კიდე ერთხელ ვიტყვი, რომ ყველაზე უღირსი რო ვარ, ალბათ იმიტომ ჭირდება ასეთი წმინდანის მფარველობა და ასეთი ვიწრო გონებისა. მე ასე ვხსნი ამას. მეორეს რო როცა ამას მოგითხრობთ, იმიტომ რომ თქვენ გაძლიერდეთ სარწმუნოებაში. ერთ-ერთი ბოლოს ასაული და მალე ორჩები საუბარს. დაახლოებით არ მახსოვს, კაი ხანი გავიდა, ნიკოლო ზობა არის და ვეზიარეთ სამღვდელოება და გამოვედი როგორც დღეს საქადაგებლად. რომ გამოვდივარ, აი აქ კართან შეხვდა ერთ-ერთი მნათე, რომელიც ახლა აღდგას და სასულიერო აკადემიის პროფესორია დღეს. ჩვენი მრევლი იყო, ჩემი სულენაცვალე გიორგის, კარგი ადამიანია და კარებში დამეწია და მეუბნება, მამაო, ნიუ-იორკიდან წერილი გამომთხარ, რა დროს ნიუ-იორკი რა დროს წერილია მეთქი, საქადაგებლად გავხოხი დავმეთქი. არაო, ითხოვეს რომ რაც შეიძლება სწრაფად გაეცნოს ამ წერილს. ნუ ეხლა რა კი 100-ია, თავისას არც ეს იშლის, ავდექი და გავშალე. გამშელდა წერილია, ჩვენ ნიუ-იორკის მორწმუნეები ვარ, მაშინ ეგრეთ წოდებული კასეტებით ვრცელდებოდა ქადაგებები, ხელი და ხელში გადადის თქვენი ქადაგები, ძალიან გვიყვარვა, თან ვიცით რომ ბევრს თარგმნით, ვიცით რომ საქართველოში გაჭირვება ამ გადატრიალების შემდეგ ხელისუფლებისა და აი ჩვენ შევაგროვეთ აქაურმა მრევლმა თანხა და გიგზავნეთ. $3,000 იყო. ეხლა რატო ვამბობ ამას? და $3,000 მაშინ არ ვიცი რა, ალბათ $30,000 იყო. წინა დღეს ნიკოლოზობისა დავამთავრე წმინდა ნიკოლოზის ცხოვრებისა და სასწაულების თარგმნა, რომელიც გამოსულია უკვე. იხილეთ როგორც იტყვიან. და ზივარ დილით ზიარების კანონის შევასრულებ, ზივარ სანამ წამოვალ და ვფიქრობ, ეს კი თარგმნე ამდენი შრომა ჩავდე, მაგრამ როგორ დავბეჭდო მეთქი. ისეთი ძვირი მითხრეს სტამბაში, რომ ვერ ნახე გამოსავალი როგორ და რანაირად, ბოლოს ეს თქვი, წმინდა ნიკოლოზ, შენ ყველაზე უკეთიცი როგორ შეიძლება მისი დაბეჭდა მეთქი. და აი ნიკოლოზობას მოხდა ეს სასწაული. ხადაგებაზე გამოვდივარ წმინდა ნიკოლოზის ცხოვრება და სასწაული მოხდა. იმდენი დავბეჭდე, დღემდე არ გაკიდულა. თუმცა ბევრმა შეიძინა. და უფრო მეტიც, რაც მომჩა, 5 შვილი მყავდა. და მოვახმარე ოჯახს. და მადლობდი ღმერთს და წმინდა ნიკოლაოს, არა მარტო ნიუ-იორკის მრევლს, ქართველებს. სადაც სხვათა შორის ასეთი სასწაული მოხდა. შეხარვენახის ერთ-ერთი ხატი შეიქმნა და მამა თეოდორეს ვაჩუკე იგნაცეს ჩვენი მრევლი იყო და დაიწუნა, არ მოეწონა ესეთი ორი თვალსაზრისით როგორ ჩანს და ვიღაც ახალგაზრდა ქაშვეთიდან მოვიდა ჩემთან, იქ მივდივარ, რამე ხომ არ გინდათ, ვიცი რომ გიცნობენ ისინი ნიუ-იორკში და მადლობა გადაეცი მეთქი და აი ეს ხატი საჩუქრად წაუღე მეთქი და მართალი ამასაც უნდა გადაეხადა და რაღაც მორიდებული ახალგაზრდა იყო და გამომართვა და სარწმუნოები წაიღო. აი რა მოხდა ერთხელაც ქრისტეს შობის დღესასწაულზე მარხვაში, როგორც ეხლა მარხვა ქრისტეს შობის. იქ აქვს ჩვეულება საშობაო ყვავილები ქვიათ, რომელიც იანვარში იშლება, ხოლო და ერთი კვირა 10 დღე ცოცხლობს და ვერ ჭნება და ასე შემდეგ. და ყველა ამ ხატებს ნიუ-იორკის წმინდა ნინოს ეკლესიაში, სადაც ჩემი ყოფილი თანაკურსელი ამა ალექსი იყო, წინამძღვარი სასულიერო სემინარიიდან, შესწირეს ეს ყვავილები, ქოთნები, ცოცხალი ქოთნები დაუდგეს ყველას, მათ შორის შენხარვენახის ხატს. და თან ეს არის შენობაში დაქირავებული დიდი ოთახი, რომელიც მარტო წირვაზე იხსნება რამდენიმე საათი.
ლოცვასაც არ ატარებინებენ, მხოლოდ წირვას და დანარჩენი არის დაკეტილი, არის ზამთარია გათბობა, უჰაერობა, წყალს არავინ არ უსხამს მაშასა და ასე ყველა ყვავილი ერთი კვირის შემდეგ დაჭყნა და ეს ყვავილი თითქმის ერთი წელიწადი ცოცხლობდა შეხარვენახის ხატა ფოტო გადაუღეს და გამომიგზავნეს იქაურმა მრევლმა ნიშნად ამისა. ესეც სასწაული მოხდა იმ ხატა. ანგლიკანები, პროტესტანტები, საზოგადო და კათოლიკებიც კი მიდიოდნენ რომ ენახათ ნამდვილად ხდებოდა, იმიტომ რომ როგორც წესი ამ დროს სეზონური ყვავილი არ უნდა ყოფილიყო გაშლილი. ისე როგორც ერთ-ერთი ეს საბერძნეთის კუნძულზე ხდება გველები რომ მიდიან ხოლმე და ჩერდებიან ან ყვავილები რომ არის რომელიც მხოლოდ ხარებას იშლება იქ იმ ხატთან და ასე შემდეგ. მიუწვდომელ არიან ზანიუფლისანი. ეს რა თქმა უნდა საკუთარ თავს არავინ არ უნდა მიაწეროს, არც ალექსიმ, არც არჩილმა და არც სხვამ, თუნდაც იმ ბერძნულ კუნძულებზე. ყველამ უნდა მივაწეროთ ეს ღვთის დიდებას. ბუნებრივია ჩვენი სარწმუნოებრივი გაძლიერებისთვის რომ ხდება ეს სასწაულები. მოკლედ ესეც არ არის ყველაფერი საყვარელი. აი ხო გამოვედი, წავიკითხე ეს კონვერტი, მადლობა შევწირე ღმერთს, რომ დავბეჭდავდი ეს ნაშრომი წყალში არ ჩავარდებოდა და მონეტას ორი მხარეა, ზოგადად კაკრა. მამაო კიდ მატერიალური რა თქმა უნდა, მე არც მალავ. მუშაკი ღირსია ნამუშაკების, წმინდა წერილში წერია. და რა არ მყავს სულშვილი? ან მე არ მინდა სამოსელი, ან საჭმელი ასასმელი. გამიგეთ საყვარელო. ეს თავისთავად იგულისხმება, რომ თვითმიზანი არ უნდა გახდეს ეს. თორე აი ამ ტაძარში ჯვარი დამისახია, არც ერთი მღვდელი არ ჩერდებოდა, ასეთი მღვდლები, ვისაც მრევლი არ ყავდა და მადა დიდი ჰქონდათ. შტრაფნიკების ეკლესიას ეძახდნენ ამ ეკლესიას, რომ მღვდელი დაუძახებს ეკლესიას ამას. მაგრამ მეც აქ როგორც ერთ-ერთი გადასახლებული გადმომასახლეს. მაგრამ სადაც ეკალიდათეს ეს იქ ვარდი ამოვიდა. სამი ტაძარი აიგო, უამრავი ხატი დაიწერა, უამრავი დაუსდომელი მათი ითარგმნა, მრევლი არადროს არ აკლდა და არ აკლია არ დღეს ამე. არადროს არ გამჭირვებია, მე მომიყოლია რა სასწაულები მოხდა რა, აი ხურდები დაგვითვლია მე და ჩემს მეუღლეს, რომ იმიტომ რომ მეტროში ვერ ჩავდივარ, გული მტკივა და ცუდად ხდები რა მეტროში და ტაქსით რამენაირად წამოსულიყავი. მანქანა არ მყავდა მაშინ და ახალი გადმოსული ვიყავი ამ ტაძარში და ისეთი სასწაულები მოხდა, რომ ამანაც გამიძლიერა მე სარწმუნოება. იცით, მაგრამ ღიმილით მაინც შეგახსენებ. ერთხელაც მეუღლე, როცა შევაგროვეთ ეს ხურდები, მეუბნება რომ არჩილიც რა თან ისეთი უსამართლობა ხდებოდა, მეორე მოდელი საერთოდ არ დადიოდა რა, ეხლა არ მინდა მოყვე, როგორ ცხოვრობდა რა ეს. მოვიდოდა ორ კვირაში ერთხელ, თან ხარა არის და აიღებდა. არ უშრომია, თანი ცოტა სამი შვილი მიყავდა, უკვე მეოთხეს ველოდი მაგ დროს. თვითონ ბერად იყო ვითომ აღკვეცილი და ნუ აღარ მინდა რა მოყვე. და ერთხელაც მოვიდა ნაბახუსევი ორი გარეთ ელოდა საბუტილნიკი და რომ მივეც თანხა მოიკითხა რა მეტი არ იყო და აი ამაზე კი აუფეთქდი. ერთხელ მაინც არ უნდა დაფიქრდე საერთოდ რაზე რატომ აძლევო? არ შრომობ მეთქი და რა მოციქული გვასწავლის მეთქი და მაცხოვარი რა ავაზაკი რო დაკვდი ხო მეორეც მიეცი. აი ამიტომ დღეიდან კაპიკს არ მიიღებ თუ არ შრომობ მეთქი. მეორე ხრი არ უნდა დაფიქრდე, ბერი ქვია, ცოლი არ გაწუხებ, შვილი არ, ესე იგი ნაქირავებში ვცხოვრობ. მეოთხე შვილს ველოდები და როგორ ვინახავ ერთხელ აზრად თუ მოხსულია მეთქი და მადლობა ღმერთს ესე ადამიანობა თლად დაკარგული არ ხონდა. მეორე დღეს მოვიდა დილას და მითხრა რომ არ გეწყინოს ბაქოში ვარ, რა ვიცი არ დაფიქრებულ ვარ და პირველად დავფიქრდი და მართლა როგორ ვინახავ ოჯახსო და პატრიარქთან ვიყავი ხელა სინანული გამიშტავ და ვთხოვე რომ მამა არჩილ დატოვე წინასწარ მე სხვაგან გადავიყვანე მეთქი და დაიყვანა. და მოვიდა და მევთქვია. რომ ეხლა ესეც გამიკვირდა რა, ესეთ ადამიანობასაც ნაკლებად ნახავ დღეს. და სხვადასხვა ეხლა აღარ მოვყვები ყველაფერს და მოკლედ მეუღლე წინდები აღარ გაქვს, ცხვირსახოცები. ხომ არ დაგიმკესი, რამდენი თქმა დავმკევსო. და ცოტა გადავდოთ ხოლმე ასევე ამისთვის. აი ჯვარი გამომისახია ჩემი უფლისა, მეთაყვანე მასზე ჯვარს მოხს. მოვდივარ ტაძარში და ორი რუსი დამლაგებელია, მაშინ მრევლი ნაკლებად იყო, ახალი გადმოსული ვარ, ოლგა და ანა. და მეუბნებიან რომ ეს დამლაგებელი ოლგა მეუბნება რომ მამაო ვიღაცა ვებერთელა ცელოფანი მოიტანაო, აქიდგა მაშინაც მაგიდა სეფისკვერების. და ზე დადო და ეს მამა არჩილს გადაეციტო. არ ვიცით რა, როგორი იყო მეთქი გარეგნობა ასეთი, ვერ მევასწავლე ვერავის, არც ახელი თქვა, არც ვარი. ნუ ჩავთვალე რომ უფლისგან იყო. ესე იგი როცა გავხსენი ითი კითხეს, რატო არ გავხსნით? ის ხომ მემაჩუქეს.
ეხლა სიმღერის მოტივი წამოვიდა თავში. არ მომიპარავს, მიპოვრია, ეხლა ჩემია. ასეთებს ასე უნდა გითხრათ ალბათ რა. უკეთ რომ გაიგოთ. ხო და გავხსენე და მომაწვა თვალებზე ცრემლები. მხოლოდ წინდები და ცხვირსახოცები იტო მასში ვებერთელა. ტომარასავი ცელოფანი იყო. და როგორ არ ვადიდო უფალი. იცი რა უთხარი გულში, აი აქ ვიდექი. უფალო, ვინა ვარ მეთქი რომ ამ ხელა სამყაროში უყურებ ვიღაც არჩილ მღვდელს, რომელსაც წინდა და ცხვირსახოცი აღარ აქვს. მომაწვა, ეხლაც. როგორი კაცთმოყვარია. საქმე წინდებში კი არ არის. ან ცხვირსახოცში, უფლის კაცთმოყვარებაში. ასე იქნება ბოლო დროსაც. საჭმელ სასვლისთვის რომ არ იქნება და დაჭამენ ერთმანეთს, პირდაპირ გაგებით როგორც ნილოს მირონდინარი ამბობს, ერთმანეთს ჭამას დაუწყებენ შიმშილის გამო. მაგ დროს თავის ერთგულებს, ვინც არ განვარდება სარწმუნოებისგან და არ დატოვებს უფალს, ღმერთმა იცის ვის როგორ მოუვაროს და როგორ შეინახოს. არასდროს არ მიატოვოთ ღმერთი და მისი ეკლესია. როცა დადგება დრო, რომ აღარ შეიძლება ეკლესიებში სიარული, იმიტომ რომ ანტიქრისტეს სული გაბატონდება, ხატებს გაიტან და ანტიქრისტეს და მისი სუწინასწარმეტყველის კერპებს აღმართავენ აღდგომის ხატის ნაცვლად, აი მაშინ კი მამები გვაძლევენ დარიგებას, 50 უნდა გავიდეთ. ამ ქალებს ისეთი სისტემა იქნება, საგადასახადო და სხვა, თუ იმ სისტემაში არ ჩაერთვები, რაც გულისხმობს ანტიქრისტეს აღიარებას, როგორც ღმერთისა, უბრალოდ ჩიმშილით მოკვდები. და უფალი ჩვენ გაგვიყვანს მისთვის ნაცნობ ადგილებში. იმ დროს მართალია ნამდვილი მღვდლები, ჭეშმარიტი მღვდლები და არა მომიტინგეები და ასე შემდეგ ფარისევლები და ფრიად განათლებულები, რომ განათლება აქვს და რწმენა არ აქვს. სამწუხაროდ ასეთი სამღვდელოებაც არსებობს, რომ ზევიდან იყურება ყველა სამღვდელო დანარჩენი სამღვდელოს მიმართ, რაც ჩემში მხოლოდ ღიმილს იწვევს თანაგზნობისა. მართალია ცოტა დარჩება ნამდვილი მღვდელი, მაგრამ როგორც მინდა მაები ამბობენ, ისეთი ხელმწიფება და მადლი ექნებათ, რომ თვით ანტიქრისტეს კი ვერ გაჩერდება, სადაც ის მღვდელი იქნება. აი ესეთი თითოეულა მღვდლით დაიწყსებიან ბოლო ჟამის ქრისტიანები, რომლებიც რიცხობრივად რა თქმა უნდა ძალზე ცოტა იქნებიან. როგორც გითხარით, ეს სასწაული მოხდა, კარში გადმოცეს თანხა, რომელზეც ჭოჭმანობდი და ვფიქრობდი, როგორ დამებეჭდა. ესეც არ ყოფილა თურმე ყველაფერი. წირვის ბოლოს, ხატაგების ბოლოს იქ დაიწყო ჩოჩხოლის ტყუაში, შემოსასვლელში. ნახე გავაგზავნე და უთხარი, რომ დაწყნარდნენ მეთქი. ცოტა ხანი დაწყნარდნენ, ისევ ჩოჩხოლია. რა მოხდა თურმე? ჩვენთან რომ ქეთევანი იყო მესამთლე გახსოვთ, მერე მონაზლად აღიკვეცა და ბოლოს 2 წლის წინ სიმსივნით გარდაიცვალა. მერთმა აცხოვნოს. მაგისი ძმა იყო მოსული. და მაგის მის გარშემოა ჩოჩხოლი თურმე რომ გავედი, მერე საგანგებოდ ნახე და დაველაპარაკე. გაჭირვებისლები იყო, ესე იგი გადატრიალება რომ მოხდა. თქვენ იცით, რა დღეშიც იყო ხალხი გაჭირვებაში და ამან გაყიდა დიდი კერძო პინა ნაძალადევში, მეგობარი მიდიოდა საქონლის ჩამოსატანად რუსეთში, გაატანა, მაგრამ რეკეტიორები დაეცნენ მატარებელში, თავისი წაართვეს ამისი საკმაოდ დიდი თანხა იმ დროისთვის მეტადრე და სული სიღრმეზე განიცდიდა, რაც დარჩა თანხა იმით ნაწილი უმეტესი გაატანა, იყიდა პატარა სახლის შედარებით. სადღაც ყოფილიყო, ქუჩაში ხომ არ იქნებოდა. რა თქმა უნდა ძალიან განიცადა უკვე ნევროზები დაეწყო, ცოლ-საქმე, შვილები იყართ, რა უნაქნა, როგორი იყვნენ. თქვენი ჩავი ჩააყენეთ მის მდგომარეობაში. აქ მოვიდა მოკლედ ქეთევანთან, დასთან მოვიდა, თორე ნიკოლოზობაზე კი არ მოვიდა. დასთან მოვიდა, რომელიც მესანთლია. აი იქ იყო სასანთლე მაშინაც. და ამ დროს შემოესწრო, რომ მე გამოვედი ქადაგებაზე. ქადაგებ მის სასწაულებს და გულში უნატრიათ რომ მოისმინა მისი სასწაულები და გულტკივნეულად უთხრა გულში, რომ რა იქნებაო წმინდა ნიკოლოზ, პატარა სასწაული მეც მომიხდინე, რომ შვილები არ დამეხოცონ შიმშილითო. ამ დროს ტელეფონმა დარეკა. მახსოვდა რომ გავთიშეო. ჩართული ყოფილა. მესიჯი მოვიდა უпроსორად. თქვენი თანხა დაბრუნებულია და მისამართი სად უნდა მიაკითხოს. წარმოიდგინეთ, წმინდა ნიკოლოზ შესთხოვა თუ არა მესიჯი მოვიდა, წავიდა ის თანხა აიღო და
მერე გახსნა სხვათა შორის მობილური ტელეფონების მაღაზია და ასე შემდეგ რა იმ თანხით. ყველაფერს ხომ არ მოგიყვებით ბოლოს და ბოლოს დამაჯერებლობისთვის. აი ასეთი რამაც მოხდა, ორი სასწაული მოახდინა ერთ თავის დღეს სასწაულზე. და ბოლოს ორიოდე თვის წინ მამა გაბრიელ ორიოდე თვის წინ სახლში წავასვენეთ წმინდა ნიკოლოზის ეს ხატი და მინდა მოგიყვეთ მისი უჩვეულო ისტორია. აი ეს ხატია წმინდა ნიკოლოზის. მოდი მამა იდიშულო კახა ეს წმინდა ნიკოლოზის ეს ხატი დააბრუნე იქ გოლოში. ეგ დაასვენე იქ. აი ყურადღებით მოისმენთ. ეს წერილი მომწერა ჯერ სიკვერად მითხრა მამა იოანეს სულიერმა შვილმა, არა ჩემმა სულიერმა შვილმა. ლანა ეკლესიურად ნინო მამისაშვილი. რომელსაც სხვათა შორის ამ სასწაულის მერე მანამდე შვილი არ ყავდა, ერთი იყო რამდენიმე წელიწადი. და ეხლა მეშვიდე თვეშია. მე ვფიქრობ ეს წმინდა ნიკოლაოს უკავშირდება. ყურადღებით მოისმინეთ. 2020 წლის 19 დეკემბერს ნიკოლოზობას უცნაური რა მოხდა ჩემს თავს. გრამატიკულად არ შევასწორე, აი როგორც დამიწერა, ისე ვიკითხულობ. მამა არჩილის ქადაგებისას პირველად გავიგე წმინდა ნიკოლოზის შესახებ. სამწუხაროდ ამ წმინდაზე ბევრი არაფერი ვიცოდი და არაფერი წამიკითხავს. არ ცხოვრობდი დიდად ეკლესიური ცხოვრებით. ქადაგებისას მოძღვარმა იქადაგა წმინდა ნიკოლოზის სასწაულებზე. გამიკვირდა და ჩემს თავს უთხარი. ლანა, აქამდე როგორ არ იცოდი წმინდა ნიკოლოზის შესახებ. ქადაგების დასრულების შემდეგ მამა არჩილმა თქვა, რომ ვისაც სურვილი და შესაძლებლობა გაქვთ, აქედან სიონის ტაძარში მიდით, ერთ-ერთი სასწაული რო წაგიკითხეთ იქ, სიბრეული ჩვენება. იმ ხატთან წარუგზავნე მრევლი. ვისაც სურვილი და შესაძლებლობა გაქვთ, აქედან სიონის ტაძარში მიდით, იქ არის დაბრძანებული. ეხლაც გაგიმეორებთ, ვინც შეძლოს დღეს, მოილოცოს ის ხატი და ითხოვს თავისთვის. იქ არის დაბრძანებული წმინდა ნიკოლოზის სასწაულმოქმედი ხატი და ემთხვიეთ. დიდი მადლი იქნება ტაძრიდან გამოსვლისას ჩემს მეუღლეს ვთხოვე, ვიცი რომ ძალიან გვეჩქარება, მაგრამ შეიძლება უცებ სიონის ტაძარში მივიდეთ. წმინდა ნიკოლოზის ხატს ვემთხვიოთ იქ, სანთელი დავანთოთ და მერე წამოვიდეთ. ჩემი მეუღლეს დამთავრდა, ისიც ბრევლია მამა იოანესი. და წავედით სიონის ტაძარში. ტაძართან რომ მივედით, სასანთლესთან დიდი რიგი იყო. ბუნებრივია ნიკოლოზობა იყო. ცოტა შემეშინდა, ვერ მივხვდი რა ხდებოდა. შეშინებულმა გავიხედე მარცხნივ. იქ ორი სასანთლეა, აქეთ სასანთლე, იქით წიგნები იყიდებოდა ხოლმე. და ხატები. ესე იგი გავიხედე მარცხნივ და დავინახე წმინდა ნიკოლოზის სასწაული ხატი. მსგავსი სახის ხატი არასდროს მენახა არსად. შევხედე თუ არა წმინდა ნიკოლოზის ხატს ყურში ისევ ჩამჩუქჩულა ვიღაცა. ეს ხატი დაიწერა იმისთვის, რომ შენ უნდა იყიდო. შემეშინდა, დავიბენი, არ ვიცოდი რა მექნა. მივედი ხატები სადაც იყიდებოდა და ბოქლომი ედო, ანუ დაკეტილი იყო. მესანთლესთან მივედი და ვკითხე, უკაცრავად ხატების გასაკით იმ ხარე დაკეტილია და თქვენ უნდა გამიღოთ. არა, დღეს დაკეტილია, ამბობს მესანთლე, ბოდიში 2 წუთით შეგაწუხებთ მაშინ, რაღაც უნდა განახოთ. მივიყვანე ხატების გასაკით მხარეს და უთხარი რომ ხედავ წმინდა ნიკოლოზის ხატს. ძალიან გთხოვთ არ გამიყიდოთ, ხვალმოვალ და ვიყიდი. მან კი მიპასუხა, გოგონი, ის ხატი როგორც ვიცი, აღარ იყიდება. ძველი ხატია და ისი არის დაბრძანებული და აღარ ყიდის ხატწერის შემთხვევით, ხომ არ შეგიძლიათ დაურეკოთ ვთხოვე მესანთლეს და მომყიდოს ეს ხატი. დაურეკა და ხატწერმა უთხრა, რომ ხატი ძველი დაწერილია, თან დაზიანებულია. გადახლეტილი არის მარჯვნივ და ბზარია მთელ ხატზე, მაგრამ ეხლა დავაკვირდი, აქამდე არ დავკვირვებულო, სახში მქონდა ორი. რომ ბზარი მიდის თავამდე, თავი არის გაუბზარავი, სახე, სრულია. ბზარი და ქვევიდან ისევ გრძელდება ყელიდან ბზარი. ეს პირველად შევამჩნიე დღეს, ალალად გეტყვით. ერთ სიტყვით დაზიანებული არისო, ხატწერმა უთხრა, თან ძველი დაწერილია და აღარ იყიდება. სანთელი ვიყიდე ტაძარში, შევედი წმინდა ნიკოლოზის ხატს ვემთხვიე. სანთელი დავანთე და ტაძრიდან გამოვედი. გამოსვლისას ისევ წმინდა ნიკოლოზის ხატს შევხედე თუ არა, უეცრად ისევ ჩამჩუქჩულა ვიღაცამ ყურში. ის ხატი დაიწერა იმისთვის, რომ შენ უნდა იყიდო. შემეშინდა და ჩემს მეუღლეს უთხარი. დავით ვიღაცამ ჩამჩუქჩულა ყურში წმინდა ნიკოლოზის ის ხატი დაიწერა იმისთვის, რომ მე ვიყიდო. როგორ უნდა ვიყიდო თუ არ იყიდება? მიდი და სთხოვე ისევ დარეკვა ხატმწერთან. უთხარი რაც მე მითხარი იქნებ მოკიდოს, შეშინებული და დაბნეული მივედი ისევ მესანთლესთან და უთხარი
რაკი მეუღლე არ მივიდა, თავად მივიდა. ბოდიში ისევ მე გაწუხებ, ძალიან გთხოვთ, შეგიძლიათ ისევ დაურეკოთ ხატწერს და უთხრეთ, რომ ის ხატი დაიწერა იმისთვის, რომ მე უნდა ვიყიდო, პირდაპირ გაუთხრა. გაოცებული სახით გამომხედა მესანთლებ, ტელეფონი აიღო და დაურეკა ხატწერს. ეს გოგონა ამბობს, რომ წმინდა ნიკოლოზის ხატი დაიწერა იმისთვის, რომ მან იყიდოს. თან დღეს ნიკოლოზობაა და ხომ არ გაყიდით ხატს. როგორც კი ეს უთხრა მესანთლებ, მაშინ მე უთხრა, რომ მომყიდი და რა ის რომ მკითხოთ, ფასიც მითხრა. მაგრამ ამდენი ფული არ მქონდა, თან რამდენიმე დღეში ვიღებ ხელფას, მაგდენი ამ წუთას არ მაქვს ფული და ხომ არ იქნება პრობლემა, რომ მე შევიძინო. მან უპასუხა, რომ მესანთლებ, რომ არ იყო პრობლემა, ხატწერმა უპასუხა. არ იყო პრობლემა, როცა მივიდოდი ვიყიდიდი ხატს. სიონიდან დედაჩემთან მივედი და შეშინებულმა მოუყევი მომხდარის შესახებ. მკითხა, რატომ არ ვიყიდე მაშინ ხატი? და უთხარი, რომ თანხა მაკლდებოდა, არ მეყო და ხელფას ველოდი. ის თანხა რაც მაკლდებოდა, დედაჩემა მომცა და მეორე დღეს მე მივედი სიონში, წმინდა ნიკოლოზის ხატის საყიდლად. მაგრამ მეორე დღესაც დაკეტილი დამხვდა. კვირა დღეს შავედი ისევ სიონში და ვიყიდე ბოლოს და ბოლოს წმინდა ნიკოლოზის ხატი. სიონიდან კი პეტრე პავლეს ტაძარში წავედი, ხატი ვაკურთხე და შემთხვევითი არც ეს ადამიანია რომ გამოირჩია. სხვა იტყოდა, რომ რა ვქნავ, ეცადე, ერთხელ მივედი, ორჯერ ასე ისე და დაანებებდა თავს, მაგრამ არა. ანუ ღვთისმოშიშებით გამოირჩია. ხატი ვაკურთხე და წირვის შემდეგ სახლში წავედი, ხატებთან დავაბრძანე ეს ხატი. რამდენიმე დღეში სახლის ვაკურთხებინე ჩემს მოძღვარს, მამა ივანეს. ერთ-ერთ საღამოს ლოცვას რომ მოვრჩი, ვემთხვიე წმინდა ნიკოლოზის ხატს. ხატს ვემთხვიე თუ არა, ყურში ვიღაცა მითხრა, ეს ხატი შენი არ არის. დროებით არის დაბრძანებული შენთან. მამა არჩილისთვის დაიწერა ეს ხატი, დრო მოვა და მას უნდა მიუბრძანო და უთხრა, რომ ეს ხატი მისთვის დაიწერა და ყოველთვის მასთან უნდა იყოს, სადაც არ უნდა წავიდეს. და ამ დროს ესეთი ხილვა ჰქონდა გარდა მაგისა. ხედავს ტყეს, ტყეში სენაკია, სენაკში მამა არჩილია და ეს ხატი იმ სენაკშია. მარტივად რო გითხრა. ეხლა ესეც არ არის შემთხვევითი. რა ტყია ეს? ჩემი საზრით ეს არის ბეთანის ტყე. რატო? რამოდენიმე თვის წინ ჩემი სულიერი შვილი დაბეზღების გამო ციხეში 9 თვე უსაფუძვლოდ იჯდა, გამართლა ბოლოს, მაგრამ იჯდა. ახალგაზრდა კაცი როგორია? ხშირად დავდიოდი, პარაკლისებს უხდიდი, ვაზიარებდი, საუბრობდით, ვამხნევებდი. და ერთხელაც ჩამოვარდა ლაპარაკი, მკითხა, რომ მამა ივანეს რა შვება მონასტერზეო, თანხა შესწირა საკმაოდ დიდი იმ მონასტრისთვის. და მადლობა ღმერთს, კარგად მიდის მეთქი საქმე ყველაფერი, აი აქამდეა მესული და დრო რომ მოვამეთქი თავის დროზე არ ვჩქარო, ეს ალბათ აღვიკვეცები, ერში აღარ მინდა მეთქი ცხოვრება. მამაშვილი ვარ, ძალიან ახლო ვარ და ყულახტილები ვართ ერთმანეთთან. ხო და მოკლედ ამან თქვა, რომ მე დედაჩემ ძალიან დიდი ხნის წინ მაჩუქრა 600 კვადრატული ბეთანიის ტყეში. სოფელი რომ არის შეყავ თუ არა. ბოლოში ოღონდ თაზე. ხო და ეხლა მე ეს არ მჭირდება, მატერიალურად არის მდიდარი ადამიანი, არანაირი გაჭირვება. მე ვფიქრობ, საერთოდ არ გამოვიყენებო. ეხლა მგონი აღარც იყიდებაო, ის მიწი რო ჩამოიშალა მთა, იმის მერე აღარც იყიდება იქით მიწები და ასე შემდეგ და შემოგწირავ თუ თქვენ გამოიყენებთ. რატომ არა, ეხლა ჩემს რა მნიშვნელობა ჩამოიშალა, არ ჩამოიშალა, ღვთის იმადათ უნდა გავიდეს კაცი მეთქი და თუ როცა დრო მოვა, ეხლა მე ეს არ ვიცი, გაგიგმილი არ მაქვს მეთქი, მაგრამ საბოლოოდ ფიქრობ, ადრე იქნება მეუღლესაც უხარი მეთქი, რომ თუ პირველი შენ გაგიხმობს უფალი, აქ ერთი მეტადრე არაფერი საქმე არ მაქვს, წავალ მეთქი იქ. სულიერაშვილებმა თქვენს, რომ ჩვენო, თქვენ ნახავთ სხვა სულიერ მამას, მაგრამ ჩემი შვილები ვერ ნახავენ ხორციელის სხვას, მაგრამ ვის დედას, მამას, სულ შვილს თუნდაც სულიერს და ხორციელს, ჩემზე მეტად შეიყვარებს, ის ჩემი ღირსი არ არის. თუ უფლის მოწოდება იქნება, ეს ასეც იქნება. და როგორ გავბედავ წინამოდგე. იჩქარე ნელა, როგორც ცნობილი ბრძნული გამოთქმა ამბობს. მოკლედ ასეთი ხილვა მიეცა ამ ხმასთან ერთად, ეს არის მამა არჩილის და გეტყვი, როდის უნდა გადასცე ეს ხატი. ეს ხატი ყოველთვის მასთან უნდა იყოს, სადაც არ უნდა წავიდეს. მერე თავად იცის, სადაც წავა მისკელიაში, სად დააბრძანოს. იმ დღის მერე ყოველი ლოცვის შემდეგ ვეკითხებოდი, როდის უნდა მიუბრძანო ხატი მამა არჩილის. მეშინია არ გამორჩის, ან ვერ მივხვდე და რა დროსაც უნდა მივაბრძანო ხატი, სწორედ იმ დროს მივიტანო. ხურში ისევ მიპასუხა ვიღაცამ, ნუ გეშინია, დაელოდე ზუსტად გეცოდინება, როდის მიაბრძანო წმინდა ნიკოლოზის ხატი. მას შემდეგ გავიდა რამდენიმე წელი, ეს 2020 წლიდან დაიწყო ეს ამბავი რა, მოკლედ. ეხლა არის 2025 და აი წელს მოასვენა საფულში. 2024 წლის კვირა დღე იყო, უბრალოდ გასულ წელს 2024 წლის კვირა დღე იყო, რიცხვი არ მახსოვს,
წირვალზე ვიყავი, მამა არჩილ სტუმრად ყავდა ამერიკელი მღვდელი და ქადაგების შემდეგ საჩუქრად გადასცა მამა გაბრიელის ხატი. მამა დიონისე რო იყო, შეერთებული შტატებიდან მართლმადიდებელი მღვდელი. გახსოვთ არა? ერთად წირეთ, ჩვენ მღვდლებთან ერთად. როგორც კი და იმდენად თავმდაბალი და ესეთი ადამიანი იყო, რომ აი ძალიან უყვარდა მამა გაბრიელის სიყვარული ჩამოვიდა პირველ ყოვლისა საქართველოში, რომ მოელოცა ის, სადაც მამა გაბრიელის ფეხი დაუდგავს, იქაც იყო რა თქმა უნდა ცხეთაში, დავით გარეჯი, ბევრი სიწმინდეები მოელოცდა. გულმა მითხრა, რომ ეს ხატი, რომელიც მამა გაბრიელის პატარა ხატი გახსოვთ, იქ იყო დასვენებული ქვევით, მის კანონიზაციამდე, ვიდრე შერაცხავდნენ, ჩვენ დავაწერინეთ ეს ხატი და მასში იყო ჩასვენებული მამა გაბრიელის სხეულის ნაწილი და ჩავასვენე კიდევ, როცა მოსკოვის გარეშე მონასტერი მოილოცე, ორი სხვადასხვა რუსი წმინდანის ნაწილი, ესეც საინტერესოა. ესე იგი, მამაკაცი წმინდანი იყო თავადი, ცოლი ყავდა, გლეხის ქალი. მძიმედ დაავადდა, ჯერ დაუჯახებული არ იყო და ესე იგი, სიკვდილის პირას იყო. ამ დედაგაც გლეხის ქალს, ქალიშვილი იყო. უფალი ეჩვენა და უთხრა, რომ მიდი ამ თავართან და უთხარი, რომ ცოლად მოგეყანოს, თუნდა რომ განიკურნოს. მივიდა უთხრა, რომ ეს თავხედობა ჩაუთვალეს და გააგდეს იქიდან საყურება. არც თავადმა არ მიიღო. ყურად არ იყო. ამის მერე კიდევ უფრო დამძიმდა. ისე რომ როგორც იტყვიან, სიკვდილის თვალებში უყურებდა. თავად თვითონ მოაძებნინა მსახურებს ის ქალიშვილი და მოაყვანინა და თანხმობა განაცხადა, რომ მოეყვანა ცოლად. როგორც კი თანხმობა განაცხადა, მეხსაშინა განიკურნა. ძალიან უყვარდათ ერთმანეთი მთელი ცხოვრება, შვილებიც მისცა უფალმა, შეიყვარა გლეხის ქალი. ეს მაშინ იყო რაღაც გამონაკლისი რა, სასწაულის ტოლფასი. და საბოლოოდ ორივე იყვნენ რა ჭეშმარიტი ქრისტიანები, ორივე მონოზნად აღიკვეცნენ. და ერთად არიან დაკრძალული იმ ტაძარში ვიყავი, სადაც ისინი არიან დაკრძალული და აი იქ მაჩქვა ერთმა რუსმა დიაკონმა მათი წმინდანად, ესეც მამა გაბრიელის რატო ყვები ხატში ჩავასვენე და აი ამ დიდი სიწმინდეებით გადავეცი ეს ხატი და მერე გადაიღეს ვიდეო, გამომიგზავნეს როგორი სიყვარული და აღფრთოვანებით მიიღეს ამერიკელმა მართლმადიდებლებმა მამა გაბრიელი და როგორი ზეიმი ჰქონდათ და დღესასწაული. ჩვენზე მეტი რწმენა, თუ როიც ახლად მოქცეულეს. ცოცხალი რწმენა, ჩვენ უკვე ტრადიციულად ვართ მართლმადიდებლები, მხოლოდ ნათლობით და იშვიათად რო ვინმე მართლა ეკლესიურად ცხოვრობ. იქ სრულიად სხვა გამოღვიძება იწყება ამერიკაში. თქვენ რომ იცოდეთ, არა მარტო ამერიკაში. ეს მიგრაციების თავის შედეგს მოიტანს ცუდსაც და კარგსაც. კარგი ის იქნება, რომ ბევრი ეზიარება ქრისტიანობას და ბოლო ომები რო იქნება რუსეთის დამსახურებით, აზიური ქვეყნები, დიდი აზიური ქვეყნები მრავალი გაქრისტიანდება. ხო, თავის დროზე იქნება. თუმცა არც ისე შორს არის დრო დაჩქარდა. სტიქიები დაიძაბა, მოვლენებიც. მას როგორც კი მამა არჩილმა ამერიკელ მღვდელს, მამა დიონისეს, ესე იგი როგორც გითხარით, გადასცა მამა გაბრიელის ხატი, ვიღაცა ისე ყურში ჩამჩურჩულა. აი, მოვიდა ის დღეც და ხვალ უნდა მოუბრძანა მამა არჩილს წმინდა ნიკოლოზის ხატი. საოცარმა სიმშვიდემ დაისადგურა ჩემს გულში. წირვის დასრულების შემდეგ, რომ ბოლოს და ბოლოს გაიგო ამ ხატთან დაკავშირებით, ვისთვის გადაეცა. წირვის დასრულების შემდეგ ჩემს მეუღლეს უთხარი, დავით მივიღე ნიშანი და ხვალ უნდა მივაბრძანო ხატი მამა არჩილთან. მეორე დღეს უფროსობამ არ გამანთავისუფლა. დილიდანვე ამიტომ მოვაბრძანე ხატი წმინდა ნიკოლოზის ეკლესიაში, ჯერ მამა არჩილი არ იყო მოცული, სასანთლეში დავაბრძანე და უთხარი რომ მამა არჩილი რომ მოვა, მას გადაეცით წმინდა ნიკოლოზის ხატი და უთხარით რომ ეს ხატი მისთვისაა, მისთვის დაიწერა. მერე ვნახავ რომ პირადად მოუყვე წმინდა ნიკოლოზის ხატის ეს ისტორია სამწუხაროდ ფიზიკურად ვერ შევძელი, პირადად გადამეცა ხატი მამა არჩილისთვის, ვინაიდან სამსახურიდან არ გამანთავისუფლეს და სამსახურში ვერ დავიგვიანებდი, სიმკაცრე იყო. ნუ ეხლა რომ მოვედი იმ დღეს, მესამთლე მეუბნება რომ ეს მოკლედ მომიყვა ეს ისტორია, ამდენი არ იცოდა, რომ დატოვა ეს მამა არჩილისთვის არის მამა არჩილი. ცოტა რაღაც უჩვეულო იყო რა, ვერ მივიღე ერთბაშად და აქ იყოს მეთქი ჯერჯერობით. არ ვიცი 2 თუ 3 თვე სასანთლეში ესვენა ეს ხატი და მე დავიბარე მისი დედამთილი, ჩემი ბრევლია. ეს არის მამა ივანეს სულიერიშვილი. ეს დედამთილი ჩემი ბრევლი და ბარბარე და დავეკითხე გამოწვლილი და უჩვეულო რაღაცეები აქვს ხოლმე, სიბრეული ჩვენებებიო და ეს ხატიც რომ მომიყო, ძალიან დამაინტერესა ამ ისტორიამ და მე უთხარი თავად მოვიდეს მეთქი. ერთბაშად ვერ მოვიდა, მოგვიანებით მოვიდა, დიდი ხანი არ არის. გავესაუბრე, მოვაყოლე დაწვრილები და თხოვე რომ რაც შეიძლება გამოწვლილებით დაეწერა ყველაფერი ამ ხატთან დაკავშირებით, რაც მე გაგაცანე დღეს. ესეც ჩემთვის სასწაულია.
და აქედან გამომდინარე გულში აღვთქვი, რომ სადაც ვიქნები, ეს ხატი ყოველთვის ჩემთან იქნება. მივიჩნევ როგორც ჩემს ფარველს. რა შუაში აქ ხიბლი, მაშინ ურწმუნო ყოფილხარ. არა, ასე გამოდის. კიდევ ერთხელ ვიტყვი პავლეს სიტყვებით, მიუწვდომელარიან სანიუფლისანი. მე თავისებურად შინაგანად ვცდილობ მოვემზადო განდეგილი ბერმონოსნური ცხოვრებისთვის. ეს ხატი ჩემთვის ნიშია, ნიშანია საამისო და მისი ხილვაც, რომ ტყეში და მე მოგიყევით ეს ტყეც როგორ მოხდა, ახლა მე არ მიყიდი არაფერი. თავად მაჩუქა. მე რა არის საინტერესო? ეს რომ მე ვთხარი ვიფიქრებ მეთქი და ეს რომ მითხრა, მალე განთავისუფლდა ციხიდან. გაიგეთ საყვარელო. ბევრი რამეა ერთმანეთთან დაკავშირებული და გარდა მაგისა, ეხლა ხანს იყო მეუღლესთან ერთად მოსული და სიგანეში გასულ ხარ მეთქი რა, ფეხბურთი იყო და ორცხვად ჩაიღიმა. მე ვფიქრობ ესეც ამას უკავშირდება წმინდა ნიკოლოზს. ვეთაყვანე მაგას. მას მოუხმოთ ჩვენს ჭირვარამში და ვადიდოთ სიხარულში მასთან ერთად უფალი და ღმერთი ჩვენი მამაი და ძეი და სული წმინდაი აზდა მარადის და უკუნით უკუნისამდე ამენ.